Mogę sam mówić mego brybo. Ძალიან ბევრი წინააღმდეგობები არის ხოლმე, როდესაც ადამიანი თავისი გულის წუხილის ან თავისი აზრის გამოხატვას ცდილობს, რა გზებითაც შეიძლება. იქნება ეს ლაივის ჩაწერით, თუ იქნება ეს ცხოვრებაში შემხვედრა ადამიანებთან საუბრის დროს. მაგრამ როგორც პავლე ამბობს, ჩვენგან მოსმენილი სახარება მსმენელთა რწმენას არ შეერწყა. არაფერი არის ახალი მასში, რომ დღესაც ეს მოხდეს. ამიტომ ჩვენი მიზანი ლაივებში გასვლის, ამ თემაზე საუბრის არ არის იმის საფუძველი და იმის მიზანი, რომ ვინმე მრევლი ვიყოლიოთ, ან ჩვენი მსმენელები ყოდეს, ან რაღაცა ძალკე ქრისტიანობა დავაარსოთ, ძალკე რელიგია გამოვიგონოთ, რომელიც უკვე გარკვევით არის დაწერილი ყველაფერი და ის ჩვენი არ არის ეს რელიგია საერთოდ. და ეს რაც დაწერილია საღვთოწერილში, ეს არის მხოლოდ ისრაელის ისტორია და მათი ღმერთთან დამოკიდებულება. ძირითადად ამ კუთხით არის საღვთოწერილი და შემდეგ უკვე ქრისტიანობა მთლიან მსოფლიოში გავრცელდება, მთელ წარმართებზე მოედება და აღარ არის განსხვავება იუდევასა და ბერძენ შორის, როგორც პავლე ამბობს. ამიტომ ჩვენი მიზანი არის, რომ გაბედულად ვიქადაგოთ სიტყვა. და არა მარტო სიტყვით მსმენელები ვიყოთ იმისა, რასაც ჩვენ აქ ვკითხულობთ, არამედ საქმეებითაც, ამ წმენის საქმეებითაც გამოვავლინოთ ის ჩვენ ცხოვრებაში, რამდენად ვავლენთ რეალიზაციას, როგორც მაგალითად აბრაამმა თავისი წმენა ისააკის სხვებშეწირვით დაადასტურა. თუმცა მას გამართლება მანამდე ჰქონდა, სანამ წმენით, როცა წმენით გამართლა, მანამდე ჰქონდა გამართლება. ამიტომ თლადაც გამართლება საქმეებს და რწმენის საქმეებს კი არ უნდა მივაწეროთ, არამედ იქამდე შენს დამოკიდებულებას ღმერთ რამდენად წამს. ის თუნდაც იობის მაგალითი არის, ამის ძალიან ლამაზი ისტორია, რომ რაც არ უნდა მოხდეს შენს ცხოვრებაში, რა განსაცდელში არ უნდა ჩავარდე, იობზე რთულ განსაცდელში არავინ არ ჩავარდება. თან ის განსაცდელი იმის გამოდია და ვინც ძალიან ეიმედებოდა იობს და ყველაფერი ერთიანად დაატყდა თავს. უსამართლო, რა თქმა უნდა, ადამიანური განსჯით ეს იყო უსამართლო მის თვალში და ეძებდა პასუხებს, რომ რამენაირად თავის თავში აეხსნა თუ რა მდგომარეობაში იყო და რა დააშავა ისეთი ღვთის წინაშე, რომ გამოიწვია ამხელა უბედურება მის თავზე. მაგრამ იობის წიგნი, იობი იმიტომ არის მართალი ადამიანი, რომ ერთადერთი არის ნოეს შემდეგ, ვინც არასოდეს არ საყვებირობს ღმერთს. აი, საღვთოწერილებში ხო არის ბევრი მართალი ადამიანები, ხო? ნოედან მოყოლებული, ნოეს შემდეგ, ვინც იყვნენ ერთ-ერთი ადამიანი, საინტერესო ფიგურა არის მართალი ლოთი. მართალი მოსეს არ ამბობენ, ხო? მართალი იყო ნოე, აი ამაზე ამბობენ, და მართალი იყო იობი. იობი გამართლდა იმიტომ, რომ მას პრეტენზია არ გამოუდგია ღმერთის გადაწყვეტილებაზე. ან მან ჩათვალა, ღმერთის ეს სასჯელი არის სამართლიანი და ადამიანი ვინ არის, რომ შეედავოს მას. თუ ჩვენც ასე არ ვიფიქრებ და არ ვიტყვით, რომ ის, რაც ღმერთმა ჩვენზე დაუშვა, ეს არ შეიძლებოდა ყოფილიყო ბოროტება მისი გადმოსახედიდან, არამედ ეს გააკეთა იმიტომ, რომ სიყვარულით გააკეთა ეს ბოროტება შენს მიმართ. რაღაცა მიზეზი ჰქონდა, უმიზესოდ ღმერთი არაფერს არ აკეთებს. ისევეც ავიდღისთვის შექმნაო, იგავებში წერია სოლომონი ამბობს. ანუ ჩემი მთავარი მიზანი არის გაბედულება ქონდეს. ეს გაბედულება არის წმენის სიტყვის გადაგება, რაც ყველა ქრისტიანს გვევლება. აი, ყველას, ვისაც კი აქვს შესაძლებლობა, რომ რამენაირად გაავრცელოს ეს სიტყვის სახურება, თუ თვითონაც გახდნენ მსახურები, როგორც პავლე ამბობს, დღემდე მოძღვრებული ყოფილიყავით, მაგრამ კვლავინდებურად ეს გრძე გჭირდებათ, როგორც ჩვილებს. გრძე არ უნდა გჭირდებოდეს ჩვენ ქრისტიანებს, რომლებიც 20 წელი დადიან ამ და სხვადასხვა შესაკრებლებში და თვითონ არა აქვთ სიტყვის თქმის უფლება, რაღაცა დამონებულივით დადიან, რაღაცა თითქოს აუცილებელია რახან პავლე ამბობს კორინთელებში, რომ კვირაობით, როდესაც იკრიბებით ერთად, შესაწირი შეაგროვეთ.
აი ამის გამოყენება საბოლოოდ არ შეიძლება. შესაძლოა რომ გროვდებოდა, ეს შესაძლოა არ იყო მიათედი. ეს შესაძლოა იყო იერუსალიმელი გაჭოლებულების წმინდანებისთვის, რომლებიც იესო ქრისტეს სახელის გამო სინაგოგებიდან გამოყარეს და საცხოვრებელი ადგილები წაართვეს. ანუ ფაქტიურად დევნილებათ აქციეს საკუთარ ქვეყანაში იუდეველებმა. და ჩვენ რა გვიჭირს ახლა, რომ ლაპარაკობთ ამაზე და ამის უფლებას გვაძლევენ რელიგიური ორგანიზაციები და ყველაზე დიდი მტერი ხოთაშორის, როდესაც განცხადებას აკეთებს ხო სახელმწიფო ეკლესიის მტრები არიან ბევრი. ყველაზე დიდი მტრები თვითონ იმ ორგანიზაციაში არიან, ერთმანეთის მტრები რა. როდესაც ესეთ განცხადებებს აკეთებენ რაღაცა, რომ აუცილებლად ღვთისმოგმობი ადამიანი უნდა ღვთისმოგმობი ადამიანის სიკვდილი ცოდვა არ არის. ეს არ არის გაბედულება. ჩვენ გაბედულება რო გვაქვს წმენის მიმართ, ეს გაბედულება იმდენად დიდი უნდა იყოს, რომ უნდა გწამდეს, რომ ღმერთი არსებობს და ის გვისმენს ჩვენ. და რასაც თხოვთ მას, ის აუცილებლად შეგვისრულებს ჩვენ. ოღონდ ჩვენ სულსწრაფებად ველით, ზოგჯერ ჩვენ რაც თხოვთ ღმერთის ის გვაუწყდება, როდის იქნება და ყველაფერი გვინდა მალე. მაგრამ ღმერთმა უკეთესის ვის რა უნდა მიაქვს, თავი არის რომ შენ შეშივლო ღმერთს და როგორც ზირაქის წიგნში წერია, შურისძიება თუ გინდა, შურისმაძიებელი უფალია, მიმართე მას და ის გადაუხდის ყველას, მიუძღავს ყველას. თუ დღეს დავიწყებთ იმაზე ლაპარაკს, რომ ჩემი ღმერთი შურისმაძიებელი არ არის და იესო ღმერთია, თან ერთადერთი, ეს საერთოდ აცდენილია სწავლებას, სამოციქულო სწავლებას, იმიტომ რომ თვითონ ისრაელი ელოდა არა ერთადერთ ღმერთს დედამიწაზე, არამედ ელოდა მესიას, მისგან გამოგზავნილს. ხოდაშორის ნიკეის სოფლიო საეკლესიო კრებაზე იყვნენ ეპისკოპოსები, რომლებმაც დაგმეს სამების დოგმატი. ახლა აღარ ჩაუღმავდები ამ საღვთისმეტყველო დისპუტის განეხილვას, ეს თემა არსებობს ბევრი წერილები ამ ეპისკოპოსების და რომლებიც დაუხიეს და დღემდე შემოგვინახა თეოდორიდე კვირელმა, რა საბუთი იყო წარდგენილი, ანუ რა კრიტერიუმებით გმობდნენ ისინი სამების დოგმატს, რის გამოც ისინი გადაასახლეს თრაკიაში და გალიაში კონსტანტინე დიდმა. კრებიდან დაახლოებით 3 თვის შემდეგ ევსები ნიკომიდიელი გადაასახლა კონსტანტინე დიდმა გალიაში და შემდეგ მისი დის კონსტანტიას თამადობით წყალობით მოხდა მისი დაბრუნება და კვლავ ეპისკოპოსის ხარისხში დაბრუნება. საერთოდ ეპისკოპოსობა რა, ეპისკოპოსობა ნიშნავს ზედამხედველს, რომ ვინმე ცრუ მოძღვრება არ შემოიტანოს ქრისტეს სამოციქულო ეკლესიაში. ეკლესია არის ტერმინი, რომელიც ხშირად იხმარებოდა ძველი აღთქმის ეკლესიაშიც. ეკლესია ეს არის არასაკრებულო, არამედ თვითონ იმ ადამიანების კრებული, რომლებიც ღრმად არიან და გულმოდგინედ არიან წმინდა წერილის გარჩევებში, გარჩევების მონაწილეობაში, ანუ გულმოდგინედ არიან ამ წმინდა წერილის გარჩევაში და იღებენ მონაწილეობას. იოანე თავისი პირველი წერილის მეხუთე თავის მე-14 მოხში წერს აი ასეთ რამეს, მეგობრებო, და აჰა რა გაბედულება გვაქვს მის მიმართ, და აჰა რა გაბედულებაც გვაქვს მის მიმართ, რომ როცა რამეს თხოვთ მისი ნებისამებრ, იგი გვისმენს. ჩვენ ვიცით, რომ ღმერთი ცოდულებს არ უსმენს, მთელი ძველი აღთქმა და ახალი აღთქმაც, იმიტომ რომ ქრისტე ვერანაირად ვერ წავიდოდა მამის წინააღმდეგ და არასდროს არ უარყვია ძველი ცნებები, რადგან ცნება წმინდაა და რჯული წმინდაა. ამიტომ იესო უფრო გააღრმავა და უფრო მეტად შეგვახსენა, ვინ არის ღმერთი. ის არის მამა ყოველთა საუკუნეთა და უწინარეს მყოფი, ყველაფრის შემოქმედი. და პაოლე იესოს შემოქმედს უწოდებს მამას და ამბობს, რომ იესოსაც ყავს შემოქმედი. და ეს ძველი აღთქმაში არც არ იყო ახალი მოვლენა და ახალი რა, არასდროს არ იყო გაიგივებული იესო ქრისტე მამასთან. მოკლედ, ჩვენ გვაქვს გაბედულება ისეთი, რომ რასაც მას თხოვთ მისი ნებისამებრ, ის გვისმენს. ანუ იმდენი გაბედულება უნდა ქონდეს ჩვენ, რომ რასაც ჩვენ ლაპარაკობთ, ის გვისმენს. აი ხშირი კითხვა იმიტომ არის კარგი, რომ უფრო მეტად მეტად ვითარდები და უფრო მეტად ვწავლობთ. ზოგადად, როდესაც არის მიკერძოება რელიგიური ორგანიზაციების მიერ და იძახიან, აა შენ მართლმადიდებელი ხარ, ესე იგი ქართველი ხარ, ცხონდები, კაი კაცი, აა შენ იაღოველი ხარ, არა შენ ცუდი ხარ, იმიტომ რომ იაღოველი ხარ.
ერთის და მეორე წელიწადი განსხვავდება ერთმანეთს. ის ტაძარში მიგაქანებს, ეს დარბაზში მიგაქანებს. ანუ საბოლოო მიზანი რა უნდა იყოს ქრისტიანებისთვის? წერილების გარჩევა, ხო, როგორც აქ 20 კულტაში ვკითხულობთ, თესალონიკელებზე გულმოდგინები აღმოჩნდნენ, რომ დაიწყეს წერილების გარჩევა. ანუ მოციქულთა და მოციქულების მოწაფეებისა და საერთოდ ხუცესების მოვალეობა და მისი მოწაფეების მოვალეობა იყო ის, რომ წერილები გაერჩიათ. ანუ ეხლა რასაც ჩვენ ვცდილობთ, ეს არ არის ვიღაცას შკვა ვასწავლოთ. ანუ ჩემი ლაივების ჩაწერის მიზანი არ არის ის, რომ ვიღაცას შკვა ვასწავლო და არა. ჩემი მოვალეობა ეს რო ვილაპარაკო. Da, amit, ეს მარტო ჩემი საკვები კი არის, არამედ ყველასთვის არის. ყველასთვის არის. იმიტომ რომ ქრისტე ყველასთვის მოვიდა, სიტყვა ყველასთვის მოვიდა და ესაც დაიწერა, ჩვენ სანუგეშებლად დაიწერა. ჩვენ ეს გჭირდება. თვითონ ადამიანებსაც კი ეპარებათ ეჭვი, ვინც რელიგიური არის, რომ ამდენი ხანი დავდივარ, 20 წელია მე აქ დავდივარ და ვერანაირად ვერ გავიზარდე, ვერაფერი ვერ ვისწავლე. სიყვარული არა გაქვს და მაგიტო. რატო იცი? ანუ სიყვარული ზოგადად გაბედულებას მოითხოვს. Tu ar gă gabădule, bă, verșe i oare, bă, bă, tu ce ai câte bișe în tauș și dai tu rom, me arșemizi, e leuani sau it ca oaketu, me arșemizi, e paule moțiculi sau it ca mă uite, dau la paraco, im si oarul, dai si harul, zera ce-mi zgurs ce-ai oara, ti si oarul, ti sunt să-mi dismeș eu ce-mi zgurs. Dar tu ce ne argui, ne simt atât oare și gauțorul, da, gauțorul, da, da, uite, scrept, ce guie bas, imu sa martlobas tan, la ce-i tu guițe, scoan, ce-i guie bas, da, დაწერილია კიდევაც, რომ იქნებით დევნილები, ვისაც ღვთისმოსავი ცხოვრება უნდა, ის ჩემსავით დევნილი იქნება, პავლე, მაგრამ ამ დევნილობაში სიმხელა სიყვარული და სიხარული არის, რომ ისევ გიყვართ ის, ვინც დევნის და მოთმინებით ელოდები მის გამოსწორებას, რომ ოდესღაც შენც მისნაირი იყავი და ღმერთი სუგძელია. სუგძელია მათთვის, ვისაც ღმერთი უყვარს. და ვისაც ღმერთი არ უყვარს, ორი ავაზაკის მაგალითი იმიტომ დაგვიდო, რომ სასჯელი გარდაუვალიანს, ხო, არსებობს რაღაცა ისეთი, რომ ერთი რომელიც ინანიებს, აღიარებს და ირწმუნა ქრისტე, რადგანაც დაიჯერა, რომ არსებობს ეციური სამეფო და მომიხსენა შენს სამეფოში, ოდესაც მოხვალ შენი სუფევითო, აი ამ სიტყვებმა ის გადაარჩინა. ხოლო მეორე ავაზაკმა კი არ იწამა ის, არა მარტო იესო ქრისტე, ანუ იესო ქრისტეს პირადად სახეში უყურებდნენ, პირადად ნახეს ჯვარცმული. Magra mamat mati sindisi vere shetsola dghesats imitom ak religiul adamianebis mimart eseti konkretuli kitkva ro tva da dakhate es iesos khati eta qvanebi shens gmertat qaws da rogorts im diochenko tu vigatsa mqdeli iqo gamosuli samebis dogmaze saubrobda ra rom ieso khristes khati to chveno mtlian samebas eta qvanebi to rats ari absurdi umerto is megobro imitoro ieso khristi aris logosi aranaris sameba ieso khristi araris მეორე ჰიპოსტაზი ხო არის, რომ ამბობენ, მეორე ჰიპოსტაზია სამების, სამემი, სამი ერთიანი ღმერთი. და თავიანთ სიტყვებშიც ეჭვიეპარებათ. ადამიანი, რომელიც ვერ გიხსნის თავის მწამს, ნათელი ნათლისაგან, რომ ამბობს, და ნათელი შექმნილია, ღმერთი შეუქმნელია. როდესაც ვერასხოვოს ერთმანეთისგან უსაწყისოს და საწყის, ის ვინც დაუსაბამოდ ყოფოს და ის ვისაც დასაბამი მიეც, ანუ საწყისიდან არსებული, სულ შევადნაჩალავ. რუსულა თუ ამას ვერ არჩევს, ვერ არჩევს ერთმანეთისგან. და ვერ გაუგია რა ნიშნავს ხატება ღმრთისა იყო. იმშო მრავალქმნილებათა შორის. პირველი კოლოსელების 1:15. რა არის ეს? რაზე? რას ქვია? როგორ შეიძლება ღმერთი იყოს პიმშო? ჩვენ ამას შევეხებით ახლა. უბრალოდ დოგმატური დისპუტი არ გვინდა. მე უბრალოდ დღევანდელი თემა მინდოდა ჩამეწერა მართლმადიდებლურ на сасул иерархиის ასე თქვათ გადმოცემებს რას გვასწავლის მართლმადიდებლობა. მე მაქვს ხოლმე ხშირად ურთიერთობა მართლმადიდებელ ადამიანებთან, იმიტომ რომ საქართველოს მართლმადიდებლური ქვეყანა იძახიან და ინტერესდებიან ხა რა, ვისაც აინტერესებს, მე ყოველთვის ღია მაქვს იმისთვის კარი და ჩემი თავი მაგა შემოეძლოთ, შემოეროთ კაცო, მეც ვიყავი მან და ვიცი რა ხდება და უბრალოდ ძალიან კარგი არის თუ ადამიანი დასვოს კითხოს და დაინტერესდება ამ საკითხებით. მოკლედ, ბევრი რა ვილაპარაკო, უკვე საქმეზე გადავალა. შეიძლება თუ არა მამაკაც მატაროს გრძელი თმა. სასულიერო პირების გასაგონათა მაგ მე ხა ეს ლაივი ჩართო. საერთოდ არ მინდა იმ რაღაც სხვა დოგმატურ ცდომილებებზე ლაპარაკი, რასაც ეგენი აპრავებენ და ამართლებენ.
წვალებლობა, მეგობრებო, ძის მამასთან შედარება არის წვალებლობა, გაიგივება. ეს დაგმო, ეს არ შეიძლება, ეს არის ძალიან დიდი შეურაცხყოფა მამაღმერთის. მათი ერთად გაიგივება არ არის და ეხა უბრალოდ მე მინდა რომ გაგაცნოთ კრების კანონები, რომლებსაც მართლმადიდებლობა ან შეიძლება არ ცნობს, ან თუ ცნობს არ ღვევს. და ეს ხშირი გამოვლინებები არის დღევანდელ ეკუმენისტურ ეკლესიაში. რადგანაც სახარების ქადაგება ევალებათ კვლევებს და ამის ნაცვლად ისინი ფულს და მამონასე დაყვანებიან, რაც აშკარად არის ჩანს უკვე, ხო, რომ ყველა ამაზე ლაპარაკობს უკვე და გაბედულება არ აქვთ, იმიტომ რომ სიყვარული არ აქვთ იმდენი, რომ გამოვიდნენ და ეს პირდაპირ ლაპარაკონ არა პიზურკს უკან, არამედ პირდაპირ პიში. პირდაპირ პიში ვა, ის კი არა, რომ ეკლესიაში დღეს გასაწმენდია და ეკლესიაში ცუდი სიტუაცია და ეგ ხო ყველაფერი კარგად ისის როგორ და რანაირად არის, მაგრამ თვითონ ეკლესია რა არის, თუ იცი, მაშინ ყველაფერი ძალიან კარგად არის. და აღარ უწოდებ იმას ეკლესია, სადაც მიდიხარ და ის იმედიც გააქვს, რაც აცვიათ და რითიც დადიან. შეიძლება თუ არა მამაკაცმა ატაროს გრძელი თმა. რატომ ატარებენ მღვდლები გრძელ თმას და უნდა გაიზარდოს თუ არა სასულიერო პირმა, მღვდელმსახურმა თმა? მეექვსე მსოფლიო საეკლესიო კრების 21 კანონში ნათქვამია: ვინც ისეთი კანონს საწინააღმდეგო დანაშაული ჩაიდინა, რისთვისაც თავისი წოდებიდან სრული და სამუდამო განკვეთა დაიმსახურა და ერისკაცთა რიგებში იქნა გადაყვანილი, თუ კი ნებაყოფლობით სინანულში მოვა და საბოლოოდ განეშორება იმ ცოდვას, რომლის გამოც მადლი დაკარგა, მაშინ მას უფლება ეძლევა თმები კლერიკოსის გავსაც შეიკვეცოს. ხოლო თუ არ მოინდომებს მონანიებას, ასეთ შემთხვევაში თმები ერისკაცთა მსგავსად გაიზარდოს, რადგან ზეციურ ცხოვრებას ამსოფლიური სიამოვნება ამჯობინა. კარგად დაკვირდით მეგობრებო, 21 კანონი, მეექვსე მსოფლიო საეკლესიო კრების. ესე იგი, გრძელი თმის ტარება იყოს სასჯელი და სამარცხვინო სასულიერო პირებისთვისაც და ასევე ერისკაცებზე, ხო, ერისკაცებს ადამიანებად და სულიერ ადამიანებად არ თვლიდნენ საერთოდ ბიზანტიაში. აი ესეთი დამახინჯება წავიდა, ანუ ნებისმიერ ადამიანს, რომელიც თქვა არ არის რაღაცა მართლმადიდებელი ან რელიგიური ორგანიზაციის წევრი, მას მიიჩნევდნენ როგორც ერისკაცს, ანუ არ ადამიანად რა, არასულიერად, როგორც აი ებრაელები დღეს გოებს უწოდებენ და ამ ადამიანებს, ვინც არ არის ებრაელი. დაახლოებით ეგეთი ერესი და მწვალებლობა შემოვიდა მართლმადიდებლურ ეკლესიაში და შემდგომ ფართო გავრცელება პოვა კონსტანტინა დიდის დროს. თვითონ ვატიკანიც კონსტანტინა დიდის მიერ არ დაარსებული და დიდ ბრიტანეთის მთლიანად მისი ტერიტორიების, მისი ფარულობის ისა ქვეშევრდომობის ქვეშ იყო რა. მთლიანად რომი და ის დაიპყრო. და ეს საზიზღარი დოგმატები აბსოლუტურად ყველაფერში მოამოზდო რა. მთელ ქრისტიანობა, ნამდვილი ქრისტიანები ვინც იყვნენ 60 წლის სწავლების მიმდევრები, ან ისინი ან გააჩუმა, ან გადაასახლა. აქ მარტო არიოზელობაზე არ არის საუბარი, მაგრამ არიოზის წერილი მაგ წაკითხული მე და იქ ისეთ არაფერს არ მოსგანსხვავებს, რასაც რაც არ წერია ბიბლიაში, ან ზოგადად რაღაცა რომ მოკავს, იმას აქ თავისი საფუძველი საიდან აქვს ეს, ხო? და ის ხო თავისას არ იგონებს. პირდაპირ წერია, წმინდა წერილებში ძველ აღთქმაში ყველგან წერია, რომ სიბრძნეა ქრისტე ღმერთის, და ეს სიბრძნე არის შქმნილება მამაღმერთის. თვითონ ეს სიბრძნე ლაპარაკობს, რომ შემქმნა მე, ჩემმა შემოქმედ. და თვითონ ამას პავლეც ადასტურებს და ამბობს, რომ პავლეც ადასტურებს და ამბობს, რომ იესო ქრისტესაც წყალში შემოქმედ მესამე თავში ებრაელებს. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ შეუძლებელია ღმერთს წყალში შემოქმედი ღმერთის სახით ვინმე სხვა. მაშინ თუ ესეა, რომ იესო ქრისტე არის იგივე ღმერთი, რაც მამა ღმერთი, ანუ ისრაელის ერთ ჭეშმარიტი ღმერთი, ეს არის იესო ქრისტე, მაშინ გამოდის, რომ იესო ქრისტე ამდენი ხანი გვატყუებდა. როდესაც ამბობს, რომ მე ვთხოვ მამაჩემს და მოგივლენთ სულიწმინდას. თუ თვითონ იყო მამა, მაშინ კითხვას გისმენთ რა, სულიწმინდა ხო გამოდის მამა ღმერთისაგან? კი გამოდის. მაშინ რატო არ გამოდის იესო ქრისტესაგან? მართლმადიდებლურ დოქტრინაში წერია, რომ იესო ქრისტესგან სულიწმინდა არ გამოდის. და ამავდროულად ის გაიგებული ყავს მამა ღმერთთან, ამბობენ, რომ მამა ღმერთი არის თვითონ იესო ქრისტე. აი არ ვიცი უბრალოდ და ამას როგორ ხსნიან, იცი, ან გონებრივი ლოგიკით შეუძლებელია ღმერთის შემეცნება. როგორ შეღმერთ შეიცნო და გადავთხოვნე, რომ ვინ შეიცნო მისი საქმეები და ზღვის წვეთი და ზღვაში წვეთი და რაღაცეები და რაღაცე. მე არ მაინტერესებს ღმერთმა როგორ გააკეთა ეს და არც მაგ პრეტენზია ვიცოდე, როგორ ქმნის ის სამყაროს.
მე მაქ იმაზე კონკრეტული შეკითხვა, რომ რა დაგიდო ეს ღმერთმა, რომ ქმნილებათა ხილივით შეიძლება მისი შეცნობა. Da Paulet s-a spus că mudamjau, vicurăude, da vicurăude, tu ești sodenas. Aruema tot ce e, mergi sodenis, ce meți nebaș. Da, modul ăsta, când au trăit în interese, vezi, s-a mai bizdogma te pleba, da, mi-au nebaș, are, ce e, gone, bite, șeu snobeli. Șeu zdebeli, era lui snob. Dar tu o șeu zdebeli, tu șem titon aviar, pro, Iesu Cristi, aris, mama, gmerti. Mașina tu argamodis, si se tu n-am ixnas, ulicim de Iesuska. Ai do, Adamiani, a, Adamiani. Adamiani tu iqo ghmerti, adamiani tu gaxta ghmerti, gamodis ro Davidis tsinapridan vigatsa am katsobriobashi jer ariqo ghmerti da mere gaxta ghmerti. Kargi, magram tu jer iqo manade sanam adamiani gaxteboda Kriste. Mashin is tseria kidevats vin iqo sibizne ghtisa iqo. Sibizne zala romsats khadagel chu. Am amas me shevekhebi shemdegshi ubrod dghemodeli tema minda tmis gzeli tmis tarebaze. Ras gveuneba chven titon Julius Kanon. Ai მართლმადიდებელი ხარ? Კი, ვარ მართლმადიდებელი. Ამბობ. Რა სითხოს მართლმადიდებლობა შენგან? Არ ვიცი. Აი ტაძაში არის მარხვა. მარხვა უპირველეს ყოვლისა და თი მარხვაზეც კი ამობენ, რომ მარხვა ცოდვისგან თავშეკავება არის. Და რა, საკვებისგან თავშეკავება. კი, ბატონო, ეგრეა, ნინევეაში დაწესდა მარხვა, არა ებრაელი ხალხმა მარხვა დაიწყო ნინევეაში, ანუ ასურეთის ნინევეაში, დღევანდელი ქალაქი მოსული ერაყის ჩრდილოეთ ნაწილში. Da, gadaarci, gadaii picra, ghmertma mati dascha. Imitor, an marxu araris, ta sasmezgan tavshekaveba, ragat sa marxu shevcham. Marxu araris, ro lotsel lukoma ar chagdis, kadish imdenad nanob shens tsodvebs. Ro agar chagdis, mada gekargeba. Kiwa, ro ghmerts atsqenine. Ara is ro geshinia. Da saeto tuplishi shivisats aqs, saeto tuplishi shidevni tsodvas. Da, uite, visează adamianii și cei care își cuvântul de mers. Mereu meșini adamianii de vreun semn chmas, co, mi-ar mai cum își mărci cuvântul. Da, visează ucuarhar, isk jis, isk tunis, isk getru simarte să tăm nam tărei. Co, într-o ucuarhar, isk dat geba să martele nu vizcare zi. Alit cu șenze sus pirsucan. Coala periga ahare, isk rachen tu isk argiers. Rachen e bai mastur, rodi șemau de practică și gzelit mistareba. Pirdat mi aruți. Mozicul Paul Cers, pirul Icon Televizie, Tertmetis, Totmeci, pirul Tertmeti Tauis, Metatmate Mokhshi. Canatul Bunebar Gasta, Litrom, Tukaci, Gdzea Dușev, Tmas, Es Adrahisia, Mistuis. Ce-i Mihrina, că iau niște unul, Tminda, Mozicul Paul, Iac, Argulis Mops, Eriscatsps. Tminda, Mozicul, Adamianul, da, mama, Cacul Bunebaze la Paracop, Zogadat. Es, Delic, Nematul Eriscatsia, Mas, niște unul, Baracus. Orivese, adamianul buneba, canaes, araris ușoereba, nu, sivțuili, am macacistui, s-a drăhis arari, gzelit mi stale, am culul lebirut. Ai am asamus, Paule Moțicul. Dar ai rescațeps. S-a sulirul pe iepsa scurii sops. Carga da, culete, epitole și ne-ar dați mintea Moțicul, Paule, si tu ebis quetex. A când ne-a gândit, ar putea bitru, gzelit mi stale, arătu s-a sulirul pe iepsa scurii sops, ușoeri, sacțieli, arame tavad, erisca statusa. Gzelit mi stare bara art sasuliro pirtatvis iqo misaqebi adreul saukunebshi amas tsqaroebi ashkarat miutitebeni da arts dges ar unda iqos es nebadartuli es ceshmariteba ratkmaunda anu tmebis sakitkhit ganskakutrebulat viqavi dainteresebuli radgan chventan zol martmanidebulo evangelistul eklesiashits tsamoiqre dawa am sakitkhebze da am sakitkhebdan dakavshirebt. Ai dges ukurtkhon, kho martmanidebeli kristiane var da aritsien julis kanoni. Me ar omob pa ar omba qopra ira kha me vitsi amiton var magarian ragats. Ara ubraud arits saito martmanideboloba ras. Martmanideboloba aris ortodoksia romelis katolikebtan ertat iqo, ano katolikebtan ertat modioda merve saukune, 18 saukune, merve saukune da 18 saukune. Merve saukunosh uk khatmebzolebma დაკარგეს თავისი ზეგავლენა ბიზანტიაში და ხათაყვანისმცემლებმა ანათემას გადასცეს ხატმებრძოლები. ყველანაირად აიძულეს ეპისკოპოსები, რომ მიიღოთ ხატი, როგორც ღმერთის ანალეკლი და რავი, აი როგორ გააკეთეს ეს ჩემამდე არ მოდის, მაგრამ რატომღაც დაუშვეს კეფთაყვანისმცემლობა.
პირდაპირ კერპთაყვანისმცემლობა, ამას ნებისმიერ წმინდა მამამოს, თუნდაც გრიგოლ ნუსელი, თუნდაც პოლიკარპეს მინელი, თუნდაც ევსები კესარიელი, ევსები ნიკომიდიელი, აი როდესაც კონსტანცია წერს ევსები კესარიელს, რომ მე მინდა ხატი დამიხატო ქრისტეს პირველ სახის, ის ეუბნება, რომ შენ ითხო ვის ხატს, უხილავ ის ხატს, ის არის ხატი ღმერთისა უხილავ ისაი. და პიმშო მრავალქმედება შორის და შენ თხოვ, რომ მე ხატი დაგიხატო იმისა, ვისი სახეც და ვისი შეხედულებაც აღარ ვიცით როგორია. და ბოლო-ბოლო რაღაცა ისეთი განხეთქილებები ჩნდება ხოლმე, რომ თვითონ მართლმადიდებლებში რა. ისტორიას რო გადახედეთ, თეოდორე და კირილე საეკლესიო ისტორიას, ხო? აი ყოველთვის განხეთქილება იყო, ჩამოთვალოთ რომელი არიოზი, ხო? ეს იყო ბიზანტიის მთავარ ეპისკოპოსი, ანუ პატრიარქი ასე ვთქვათ რა. მერე ევტიხი, მერე დიოსკორე, ურჯულო პაპი, პაპი და პატრიარქი, ან პაპი და პატრიარქი ორივე ესერიარქი იყო თუ რაღაც ესეთი რა. ანუ ერთად მოდიოდნენ, რომში პაპი მართავდა, ანუ ბიზანტიაში კი აღმოსავლეთ რომის იმპერიაში პატრიარქი. და საერთოდ პაპისა და პატრიარქის ტიტულატურა სამოციქულო ეკლესიაში არ არსებობდა იმ სახით, რაც დღეს მართლმადიდებლურ რელიგიურ სახელმწიფო ორგანიზაციაში, იმიტომ რომ აბსოლუტურად სახელმწიფო არის გარეული. ანუ სახელმწიფო ორგანიზაცია, ამას თვითონ ადასტურებენ, რომ მართლმადიდებლობა არის სახელმწიფო რელიგიური ორგანიზაცია და არა სამედიცინო ორგანიზაცია. მოკლედ ეს საკითხი ხა გზელთმასთან დაკავშირებით. დეტალურმა კვლევამ ცხადყო, რომ არც სასულიერო პირები და არც ერისკაცები გზელთმას არ უნდა ატარებდნენ. მართლმადიდებლური არის მართლა მართლმადიდებლური დოქტრინა. ორთოდოქს ლოგოს ნიშნავს მართლისა სიტყვისა გამომეტყველებითა. ძველ ქართულად უფრო ლამაზი, არანაირი დიდებლობა ეგ არ არის. ანუ თვითონ ორთოდოქსია ნიშნავს მართლალი სიტყვის გამომეტყველებითა უძღუნი ჩვენ წირავთ ღმერთს ძღვენს. სამადლობელ ახსოვნენ სულიერ მსხვერპს. სიმართლის მსახური. აი ესე უნდა იყოს გადმოტანილი, იმიტომ რომ ჭეშმარიტი დოქტრინები, ჭეშმარიტი ქრისტიანული სწავლებები, რაც არის სამოციქულო მოძღვრება შემონახული და რომ იბრალებენ, რომ ეს მართლმადიდებლობა შემოგვინახა, ნუ რას უკაცრავად მეგობრებო, არანაირი მართლმადიდებლობა არ შემოგვინახა ეს, იმიტომ რომ სხვადასხვა დენომინაციას არსებობს, ხა კათოლიციზმში მაგალითად უფრო მეტი წიგნებია ვატიკანში დაცული, ვიდრე მართლმადიდებლობაში. ხა მოდი აღიაროთ რა, რომ ეზრას წიგნები სადღაც არისო და სადურა იყოს თუ არა ვატიკანში. რატო მოხდა მე კანონიზაცია და რატო აკრძალეს ეს წიგნები და რატო გამოაცხადა ეს არაკანონიკურება და კანონიკურება, როდესაც იგივე ზირაქის წიგნი, თუნდაც იგავი სოლომონისანი, სხვა თუნდაც კოპტურ მართლმადიდებლურ საიტზე არაკანონიკურებში არ ითვლება, თუნდაც ეთიოპიურ მართლმადიდებლურ ბიბლიაში არ ითვლება არანაირად არაკანონიკურად არც ზირაქი. აი ამჯერ რატო უნდა ჩაითვალოს არაკანონიკურად ზირაქი ან სხვადასხვა წმინდა წიგნები, თუ კი იქ არაფერი ისეთი არ წერია განსხვავებული რაც ბიბლიაში წერია. და თვითონ აი ნაიყალა ტაძრის წინამძღვარი მამა გიორგი თევდორაშვილი იძახის, რომ მოუკედით ცოდვებს, ეს არის მარხვა და აუცილებლად წაიკითხეთ ზირაქის წიგნი. ჩემი ყურით მოვისმინე, რომ ანუ ზირაქის წიგნი, ნუ და გამიხარდა, რომ ზირაქის წიგნი ურჩია, იმიტომ რომ მე მუშაობ ამ წიგნზე და ბევრი მუხლები აკლია იქ რაღაც რაღაცეები. მოკლედ, ანუ უნდა მოხდეს ევანგელიზაცია მართლმადიდებლური საზოგადოების, მეტომეტე საქართველოსში ეს აუცილებელია, აუცილებელია და ჭეშმარიტად საჭირო არის, რომ გავიგოთ ვინ და როგორ და რანაირად ცდილობს და ხილებს აფათურებს ჩვენ სარწმუნოებაში და ცდილობს, რომ თავისი ცოდვები და თავისი საქციელები პიჯვრის წერით გამოისყიდოს და ამით დაამთავროსო. არ არის მაგრამ მეგობრებო, პიჯვრის წერა არ არის თავარი, რომ შენ გამართლები ღმერთთან, იმიტომ რომ წმენის გარეშე ვერავინ მიუახლოვდება ღმერთს. უნდა გწამდეს, რომ ღმერთი არსებობს და სანაცვლოს მიაგებს მის ურჩებს და ცოდვილებს. ღმერთს არ ჭირდება ცოდვილი კაცი. ამას წინა წერილებში ხშირად ვკითხულობ და ხაზგასმით არის, თვითონ იოანეც მოითხოვს ახალახმაში, რომ თუ შენი მამა შენი არის მამაო ჩვენოთი მიმართავ და მამა შენი არის იესო ქრისტეს ღმერთი და მამა, რომელმაც მის მღვდლებად ღმერთის იესო ქრისტე რომელიც მის მღვდლებად და გვაქცია თავისი ღმერთისა იესო ქრისტემ თავისი ღმერთისა და მამის მღვდლებად გვაქცია, როგორც იოანე ამბობს, მაშინ ისეთივე უნდა ვიყოთ, როგორც ის არის წმინდა. ამას პეტრეც ამბობს, იოანეც ამბობს. ისე რას მოითხოვს ღმერთი ჩვენგან? მხოლოდ და მხოლოდ სიწმინდე. ებრაულად კოდეში, კადეში ნიშნავს
უფლის მოშიში, ანუ ღვთის მოშიშიო. გაურბისო ცოდვილი კაცო, ანუ მაგრამ ცოდვილი კაცი პირდაპირ ემტერება ღვთის მოშიშს. გავაგრძელოთ ახლა ეს გრძელთმიანობაზე რა. Ცირედი კომენტარი სახით შემიძლია თქვა, რომ რუსეთში ის ბერძნების ზეგავლენით დამკვიდრდა გრძელი თმის ტარება დაახლოებით მე-15-18 საუკუნეებში. მანამდე ატარებდნენ ეგრეთ წოდებულ ტონზურას, ბერძნულად პაპალიტრას. სასულიერო პირები, რომელიც თანდათანობით გრძელმა თმებმა შეცვალა, თლად განიდევნონ და იძულებით უდაბნოში იყვნენ დამკვიდრებულნი, რადგან მეუდაბნოვეთ სახელდებით მოისურვეს სახელის მოხოჭა. კანონი დამოწმებული 1987 წლის საქართველოს საეკლესიო კალენდარში განთავსებული დიდი ჯულის კანონის თარგმანის მიხედვით. ნახოთ, როგორ გამარტავენ ამას ამ კანონს ჯულის კომენტატორები. ზონარა ძველად იყვნენ ზოგიერთები, სხვათაშორის მეგობრები, ხა გადახვევას გავაკეთებ, არიოზი ამბობს, რომ მართლმადიდებელი ვარ. საოცრება, როცა არიოზი თვითონ მართლმადიდებლები ამბობენ არიოზე, რომ არიოზელობაა რაღაცა სექტა. არადა თვითონ არიოზი წერს თავის წერში, რომ მართლმადიდებელი. საოცრება რა, ანუ მარტო არიოზი არა, ძალიან ბევრი ეპისკოპოსი იყო, ვინც არ მიიღო სამების დოქტრინა. იმიტომ რომ ვის გამო ჩვენ ვიდევნებით, თვითონ აი არიოზი წერს წერილში, რომ ვის გამო ჩვენ ვიდევნებით, მხოლოდ აი ეს არის, რომ თქვით, რომ მამა ყოფობს ძის უწინარეს, რომ არ არსებობს ორი უშობელი, ანუ უშობელი უშობელი, შობელი უშობელისაგან უშობელი. ჩვენ ამას არ ვასწავლით. ვასწავლით, რომ უშობელისაგან შობილი ბუნებით შეუძლებელია იყოს უშობელი. ამის გულზე ვიდევნებით ხა. რა თქვა ამ კაცმა ისეთი, რომ არიოზელობას ხადაგებს და არიოზელობას. არიოზელობას სად იყო ჯერ მანამდე, როდესაც იქ ნიკეის კრებაზე ჩამოვთვლი სახელებს. გრიგოლი იყო, თეოდოსი იყო, თეონა მარმარიტერი იყო, სეკუნდოსი იყო და ძალიან ბევრი ეპისკოპოსები ხა იქ სახელები არის ჩამოწერილი. ვინც განკოთეს და გადაასახლეს. აი ზუსტად ვინც არ მიიღო სამების დოკუმენტს. არც მოусმინის. ესე რა, ძალმომრეობაზე თუ მიდგა საქმე და მოდი თავფრის გაგიმტრო ბიჭო. მოდი ხა გაგინებ და აი ამ ძალმომრეობით შემოტანილი რელიგია დღეს მართლმადიდებლობა, რასაც დღეს ესენი ეთაყვანებიან და ჩანს კიდევაც, ანუ ნათლად ჩანს ეს ყველაფერი. თვითონ მრევლმაც კარგად ის, მაგრამ აი სიამოვნებთ. ურჩევნიათ ცოდვა შეიტკბეს, ანუ ცოდვაში. ცოდვა რა როგორ არის? წინა წელი ცოდვა არის უსამართლობაში დარჩენ. ჭეშმარიტება რა კაი რაღაცა იცი, ანუ ჭეშმარიტებას რო შეიცნობ. აი მართლმადიდებლობა, აი ძველ მართლმადიდებლობა, ვინც არის ამ მოციქულო მოძღვრების ნამდვილი მიმდევრები. გათავისუფლებს ცოდვისაგან და თავისუფალი მკვდარი ხარ ცოდვისათვის. როგორც მკვდარი და თავისუფალი, ხო? ასევე არის ჭეშმარიტების შემეცნებელი ცოდვისგან თავისუფალი. ცოდვისთვის მკვდარი. ადგანს მკვდარი თავისუფალი არის. ცოდვისაგან. ზონა რამბობს ესეთ რაღაცას, ახლა დაუკვირდით ნახეთ. ძველად იყვნენ ზოგიერთები, რომლებიც იმოსებოდნენ შავ სამოში და არიკვეცდნენ თმას, არამედ კუკულებად დაწნულს უშვებდნენ ხრებზე და მკერდზე და ასე დადიოდნენ ქალაქებში და ტრიალებდნენ ერისკაცს მამაკაცთა და დედაკაცს შორის, რითაც შეურაცხყოფას აყენებდნენ ბერ მონაზვნურ აღთქმას. ამგვარ კრება, ამგვარ თმა, ამგვარებს კრება უბრძანებს შეიკვეცონ თმა და წავიდნენ მონასტრებში, რათა იცხოვრონ და იუვაცონ სხვა ბერებთან ერთად. საინტერესოა ამისთვის რა საჭირო იყო თმების შეკვეცა, თუ აქ თმის შეკვეცის მონასტრული წესი არ იგულისხმება. თუ არა და განიდევნონ ქალაქებიდან, რათა დარჩენილი ცხოვრება გაატარონ უდაბნოში, ვისგანაც მეუდაბნოების სახელი მიუღიათ. არისტენეც იგივეს ამბობს. არისტენეც ოღონდ უფრო ცხადად, შეიკვეცონ თმა და სხვა ბერთა სახე მიიღონ, თუ არა და განიდევნონ ქალაქებიდან. ასევე ბალსამონიკი წერს, ამერიგად კრებამ დაადგინა, რათა მათ შეიკვეცონ თმები და წავიდნენ მონასტრებში, რათა იქ გაატარონ მონაზვნური ცხოვრება. ესე იგი, მართლმადიდებლური გარდმოცემა და სამოციქულო გარდმოცემა არ უარყოფს მონაზვნობას, როგორც ანგელოზებრივი და საღვთო ზეციური მოქალაქეობის ერთ-ერთ სახეს. მაგრამ ეს არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, განრიდება ადამიანებისგან, იმიტომ რომ ქრისტე ადამიანებში დადიოდა, ქრისტე ცოდვილებისთვის მოვიდა, მათ გადასარჩენად მოვიდა და შენ ეხა თუ ქრისტეს ბაძავ, რატო გადიხარ ხო სხვაგან? აქ უნდა კონდეს შენ ქრისტეს ბრწყინვალება და ქრისტეს ნათელი ამ უკუმართ მოდგმაში უნდა იყოთ, როგორც მისაბაძი მაგალითები და თქვენი შემხედვარი უნდა დიდებდნენ მამაღმერთს. აი ამ ხელასუყვარული უნდა კონდეს და
სიცოცხლის სიტყვის ფლობელები უნდა იყოთო. პავლე როგორ არიგებს, ზო თქვენი ნათელი ბწკნავდეს კაცთა წინაშე, რომელიც შემოქმედავენ ადიდებენ მამათა თქვენსა ზეცასთასა. და არა მონასტერში, ხა მონასტერში არანაირად არ ხდება იქ არანაირი ადამიანებისკენ ღმერთის მოქცევა, ადამიანების ღმერთისკენ მოქცევა. არამედ საკუთარ მიკერძოება ჩაკეტილობაში ხარ. თუმცა აქ მე არ ვიძახი საერთოდ შედარებას არ ვაკეთებ როგორანაირად, მაგრამ ფაქტსახეზე არის, რომ ვერ მონაზვნებს გძლით მის ტარება ეკრძალებოდათ. თმის გადაპარსვის შესახებ არის ცნობა ძველ აღთქმაშიც, მოწმინდარის, ანუ ნაზარეველთა წესის შესრულება. გადაიპარსავს მოწმინდარი სადღესასწაულო კარვის შესასვლელთან, თავის მოსაწმინდრო სამოწმინდარო თავს აიღებს თავის სამოწმინდარო თავის თმას და ჩააგდებს ცეცხლში. სამადლობელი მსხვერპლის ქვეშ რომ არის რიცხვთა წიგნის 6 თავის 18 მუხში კითხულობთ, რომ აუცილებლად იპარსავდნენ თავს. იგივე გააკეთა პავლემ კენქრეში. საქმე მოციქულთას 18 თავის 18 მუხში კითხულობთ, ხოლო პავლე კარგად ხანს დარჩა იქ, მერე კი დაიმშვიდობა ძმებს და პრისკილას და აკვილასთან ერთად გემით გაემართა სირიისკენ. კენქრეაში თმა შეიკვეცა, ანუ გადაიპარსა თავი, აქ მარტო შეკვეცაზე არ არის, თავსაც იპარსავდა, ვინაიდან აღთქმა დაედო. ანუ აღთქმას დედნენ, მოწმინდარის აღთქმა ესეთი იყო რიცხვთან 6 თავში, რომ აუცილებლად ღვინოს არ უნდა გაკარებოდი რამოდენიმე ხნის მანძილზე, სანამ თმა არ გაგიზდებოდა და რომ გაიზდებოდა თმა მერე იკვეცდი და ცეცხლში აგდებდა დელთავარ. საწინაშო მისი სხრით მერე ხდებოდა წოდების განწმენდა და შენდობა ძველ აღთქმაში. თავის გადაპარსვა ყველა ვარიანტში ხდებოდა. ანუ სასულიერო პირს არ უნდა ქონდეს გზელით. ეს არ არის ნაზურეულობა აღთქმა, რომ თმაზე მაკრატელი არ გაეკაროს. გარკვეულ დრომდე წერია. ბოლომდე თუ ქადაგეთ, ბოლომდე ილაპარაკეთ. თუ არ ლაპარაკოთ, მაშინ ჩვენ გველაპარაკეთ. თუ მართმადიდებელი ხარ კიდე, შენ მოვალეობა რო ჩიმე კი არ მალაპარაკო, გამოხვიდე და შენც ილაპარაკო. აი, ყველა ერთიანად რომ დაიწყებს ლაპარაკს, მე ვერც სახელმწიფო და ვერც სასულიერო იერარქია, ვერაფერს ვეღარ დაგაკლებს. ანუ თქვა იმისა, რომ თმის გადაპარსვა არ იყო დადგენილი სასულიერო პირებისათვის, ეს არის ტყუილი. რადგან თუ თავად მღვდლების ხელდამსხმელი პავლე იპარსავდა თავს, მაშინ რატომ არ უნდა მივბაძოთ მათ სხვა მღვდლებმა? ან საერთოდ რა არის მღვდლობის ფუნქცია, ხო? პავლე ამბობს, რომ მე გავხდი წარმართა შორის სახარების, ქრისტე სახარების მღვდელ მოღვაწე. სახარების ქადაგება არის, ანუ ევანგელიზაცია არის მღვდლობა, მეგობრებო, და არა ის, რომ მე ჩავიწვა შავიკაბა, დავიკიდო ჯვარი და ვიყო სახელმწიფო რელიგიური ორგანიზაციის სასულიერო პირი, რომელიც საერთოდ გაგებაში არ არის ჯულის კანონს. არც სჭირდება რა, აი მაგ ესე გადაწყვიტა და ჩვენ ვემორჩილებით მის გადაწყვეტილებას. იობმა თქვა, რომ ყველა ღვთისგმობი ადამიანის მოკვლა არ არის ცოდვა და ჩვენ ვიღებთ და ვემორჩილებით დემთავარ იობის გადაწყვეტილებას. ჯერ დემთავარი უნდა გერქვას ქრისტეს სამოციქულო ეკლესიაში. განვიხილოთ ეს თემაც, აბა რამდენად უნდა გერქვა შენ დემთავარი ქრისტეს მადლის ეპოქაში. არა, ამაზე ხა აპარატი არ უნდა თუ ხედავ გზერითმაც დაუუშოს, ეხა როგორც თვითონ როგორც მე მითხრეს, რომ ანუ შენ კი არ გვასწავლიდეო, ჩვენ რასაც გასწავლით, ის უნდა მიიღო და ბოდიშით რა. მე რასაც ღმერთი მასწავლის და პავლე და იესო მასწავლის. იმას მიყვე, მე თუ ის მახარებს. თქვენი ლაპარაკი მე არ მახარებს. არ არის აი ჩემს სულში არ მოდის მოწმობა და ეხა. გინდა იქი არის, გინდა აქი არის. აი იაგოველივი ისგან ისინი განსხვავდება, ისიც თავის დარბაზებისგან ეკაჩებიან და ესენიც თავიანთ ტაძრებს შეკაჩებიან. ჭეშმარიტება თუ გინდა შეიძლება ისნო ტაძარში უნდა იარო. და საწერია იქ რომ აძარში საქმის მის შესვლითა და მარხვალ ლოცვითა მართლდების კაცი, როცა იესო ქრისტემ კარგად მოგიყვანა ხო იქ ფარისევლისა და მეზვერის იგავირო. კვერიაში ორჯერ მარხულობო, მეათეც გავცემო ჩემი მოგებიდანო და მადლობა ღმერთო, რომ აი ამნაირი გარეწარი არა ვარო. მრუში და თავხელი ასე, ეს ვინაა ძანგლიანი? გამართებული გამოვიდა მეზვერე. რატო? ისაც იცოდა რომ ეგეთი არის და ანუ ის კი არ იყო რომ რახან ეგეთივარ კაი ჯანდაბას. აი ნანობდა თავის გომარეობას, რომ რატო არ ესეთი, ერთო აი რა რაღაცა არ მქონდა იმის საამაყო, რომ მე ხა რაღაცა შემოგწირავ და შენ მე გამამართლებ. და რელიგიური ადამიანი, ვინც ჯულზე დამოკიდებული, ის რა თქმა უნდა ამაზია დაიმედებული. იცი მე თუ ტაძარს აგიშენე, მე თუ შემოგწირავ, შენ ხო ეჭველი იქ რაღაცას ილოცებ ისეც, რომ შემარიგებ ღმერთთან. შუამავლობას რომ გამოვყავთ თავი სასულიერო პირებო, და ან ცდებით, იმიტომ რომ ხუცესის მოვალეობა არ არის მღვდლობა. თვითონ სიტყვა ხუცესი ბერძნული არის პრესვიტერი, პროტოპრესვიტერი. აი გიორგი ისა
ზვიადაც ეტუნდას მამა გიორგი ზვიადაც პორტო პრესვიტერი რაღაცა დადე ნაშრომი კაცო წავიკითხოთ ან წმინდა მამების სიწმინდეზე როგორ არის უბიწო ცხოვრება ან კასიანე რომ არის პატიმე უყვარეობის სულთან ბრძოლა ან რაღაცა ისეთი წავიკითხოთ ხო რაც მაგალითად ჭეშმარიტებასთან მიგვაახლოებს და რა ის რომ გავაუკუღმართო ჭეშმარიტება როგორ რომელიც მათრაწერია ყველაფერი და ესენი მაინც იგივე საკეთებენ რა აი მაინც აი სხვა მგვდელებს ხო თმები აქვს აკრეჭილი ლევანდა ისინი ხო კარგები არიან და რაღაც ზოგადად მე მაქვს საუბარი გძელით მისტარებაზე რა რა იყო ჯულის კანონში და როგორ აკეთებენ ესენი ხა თუ ყველა არ იკრიჭავს თმას და იმას გძელით რატოაც მაუ განსხვავებათ ვერ გავიგე რა ანუ ეს გვდელმა თუ ამ გვდელმა თუ გაიკრიჭა თმები ხო შენ რატო არ იკრიჭა აი ჩემია და რასაც მინდა იმას უძავ ესე მეუასება და რა არასორია ეგ რა თუ იმ გვდელმა იცის რომ ჯულის კანონით გვდეს უნდა ქონდეს გაკრეჭილი თმა და არა მარტო გაკრეჭილი ამით გადაპარსულიც და ჯულის კანონით პირდაპირ იკვეთება ისეთი გვდემსახური ვინც გძელ თმას ატარებს მაშინ მიყვევით მაგ კანონებს და ნუ რა გამოდიხარ და ნუ გაიძახით ეს სექტანტია ის ერეტიკოსია თქვენსავე პატრიარქსეც კი აი კონსტანტინოპოლის ხო არიოზეც კი თურმე მწვალებელი ყოფილა არიოზი კაცო რომელიც 4 საუკუნე გრძელდებოდა მისი ერესი თურმე და მწვალებელი ყოფილა ეგ კაცი რა და რა არის მწვალებლობა მწვალებლობა არის რომ გააუკუღმართო 60 კილო სავლე მარტივია ხო ანუ იესოსგან არ გამოდის სულიწმიდა იძახი ანუ იესო გვატყუე თურმე ხო ან თან იძახი რომ იესო мама იესო გვატყუებდა ესე იგი რა ამდენი ხან და პეტრესაც ატყუებდა იოანესაც ატყუებდა რომ ამბობდა რომ მეთქო მამას და მოგინე სულიწმინდას ასევე ჯვარცმის დროს რატომ მიმატოვე мама ასევე ვენახის და მე ვენახის იგავ მე ვარ ვენახი მე ვარ ვაზი мама ჩემი მე ვენახია სადა გაგონილა რომ მე ვენახი თვითონ ვაზი იყოს ხო რატო აიგივებთ ერთმანეთთან მეგობრებო აი არ მისმის რა არ ჯდება ჩემში ეს წმენა რა ეს არის ძალიან დიდი კრეხელობა და მწვალებლობა რომლებიც იძახიან რომ თუ არი არსებებდა ძე ღმერთი ვერი არსებებდა ბუნებით мама ღმერთი უშობელი ანუ мама ღმერთი უშობელი იმიტომ არის რომ მას ყავს ძე ანუ мама იმიტომ არის რომ ძე ყავს ძის გარეშე мама ვერი არსებებდა ეს არის მწვალებლობა მეგობრებო რას ქვია ძის გარეშე мама ვერი არსებებდა კაცო мама ძის უწინარეს მყოფობს აი ეს არის 60 კილო სავლები აი ამის გულზე დევნიდნენ ეპისკოპოსებს ეპისკოპოსებს დევნიდნენ ხალე მამა პეტრიაშვილი ვინ არის ბოდავსო იტყვიან რაღაცებს თუ გინდა სიმართლის გაგება ეგრეა ჯერ ის გავარჩიოთ ეხლა აი დემსახურებზე რა გზეთმას ატო ატარებენ აი ძალიან დიდი პრობლემა მაქვს უკვე რა აი კეკელია მაგალითად შალვა აღიარებულია ესეთ რაღაცე ქადაგებლობაში და ყველას მოსწონს და უი ჩვენი აი мама შალვა და мама შალვა და мама შალვა ბიჭო რატო გაკიკინათო იყავი ჩემი ლექტორი გასაგებია ხო რაღაცა სიყვარული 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 ბიჭების სიყვარული მე აღარ გამიგია კაცო სიყვარული შეიძლება ახლა მე ვერ მასწავლებს ვერავინ ძმა კაცი სიყვარულს და მეგობრის სიყვარულს და იმის სიყვარულს კაცო წარამარა მაგაზე ლაპარაკი ყოველ ლექციაზე ბიჭების სიყვარული შეიძლება კაცო რა ბიჭების სიყვარული აგიტეხია კაცო კიკინა რატო გაკ გავაგზავნოთ და მაგრამ არა მონასტრურად ცხოვრებებიც ხო რას ნიშნავს ნაზარეთული წესი იმის თქმა ხომ არ გინდა რომ ქრისტე ნაზორეველი ანუ ნაზორეული აღთქმის დამდები იყო საიდან ჩანს ეს ანუ არსებობს შეხედულება რომ ქრისტეს ნაზორეულობა არა ან არასწორი თარგმნის ან კიდევ სწორი თარგმნის არასწორი გაგების შედეგი არის ზოგადად რა არის ნაზარეულობა ნო ნაზარეული გუნოს არ უნდა სწავლდეს მოწმინდა არის გვია ნაზარეულობა ძველათქმაში და გარკვეულ დრომდე იზიდნენ თმას სამართებელი არ უნდა შეხებოდა და შემდეგ იჭრიდნენ კი არა ითრიან დიპარსავდნენ იმ თმას და ყრიდნენ ცეცხლში როგორც ეხან თქვით რიცხვთა წიგნის მე-6 თავში ანუ იესო ქრისტეს როდესაც უძახეთ იყო ნაზორეველი ამით გულისხმობთ თუ არა რომ ის იცავდა ნაზორეველთა აღთქმის წეს და იყო ამ აღთქმის დამდები ქრისტიანულ ეკლესიაში თუ ნაზორეულობა მიეწერება რომ ის ნაზარე ქალაქ ნაზარეთიდან იყო მის წარმომავლობა ქრისტე დაიბადა ბეთლემში, გაიზარდა ნაზარეთში. ამ თვალსაზრისით წერიან, წერილში რომ ის იყო ნაზარეველი, ანუ ქალაქ ნაზარეთიდან. აქ არ იგულისხმება მისი ნაზორეულობა. აქ ჩანს კიდე ვიქიდან, ეს ჩანს, რაც ჩანს კიდე ვიქიდან, რომ ნაზორეულებს
გრძელი თმების მოშვების გარდა უამრავი სხვა ათქმებიც ჰქონდათ. არ ეკარებოდნენ მიცვალებულს ნაზორევლები. ან მართლმადებლობში ეგ როგორ ამართლებენ, იცი რა, აი ელიას სხეულსაც ეკარებოდნენ და კურნავდა და რაღაცა და ანუ მიცვალებული სხეულის შეხება თურმე შეიძლება. მაგრამ ძველ ათქმაში ვიძახი რომ ეს დაუშვებელია, გაუწმინდურებული იქნება საღამომდეო. გაუწმინდურებული იქნება 7 დღე. მიცვალებულთან გაკარება არ შეიძლებოდა. ესე იყო, ხა არ ვიცი ხა ელისეს ხეულთან რა კავშირები ჰქონდა და როგორ იყო ეს ძველ ათქმაში, ხო? მაგრამ ფაქტისახეზე არის, რომ ელისეს ხეული კვდებს აღადგენდა. ელისეს კვდარს ხეულს რო შეეხნენ, კვდარი გააცოცხლეს. გააცოცხლა იმ ხეულმა. კვდარის ხეულმა გააცოცხლა კვდარი. წარმოიდგინე. ასევე კონკრეტით აღადგინა ნაინელი ქრივის ვაჟი ელია წინასწარმეტყველმაც. როიძახიან კონკრეტით აღადგმაო იესო ქრისტე, იმიტომ აღმერთი რომ კონკრეტით აღადგენდაო და მარტო ღმერთ შეუძია კონკრეტით აღადგინოს ვინმეო. აჰა, აგი ელიამ გააკეთა იგივე. აი ზეციდან ცეცხლი ჩამოდის როიძახიან. და რა სამოსი იესო ქრისტე? არ გაიხსენე თქვენ ისი სულისანისანი. ისი სულისანი ხარ. 60 წლები ეუბნებიან რომ ელიასავითო გადმოუშვებ ჩვენ ცეცხლსაციდანო რა. ეუბნება არ გახსოვთ ისი სულისანი ხარ. ნუ იესოს პრეროგატივაში არ არის რომ ციდან ცეცხლის ჩამოვარდნენ დაგარწმუნოს ღმერთის არსებობა. მამამისის არსებობა. არა, ის ამბობს თუ გიყვართ მამაჩემი, მე ჩემი თავიც გიყვარებოდი. მაგრამ თქვენ იმიტომ არ ახართ მამაჩემისგან, იმიტომ რომ არ გიყვარვართ. თქვენ რომ მამაჩემი ყვარებოდათ, ჩემ სიტყვებს მოისმენთ. ჩემ სიტყვებს იმიტომ ვერ ისმენთ, რომ мама ჩემისანი არ ახართ. არამედ мама თქვენი ეშმაკია. და თქვენი მამის გულის თქმების შესრულება გწადია, რადგან დასაბამიდანვე კაცის გულელი იყო და არ დადგა ჭეშმარიტებაში. ამას ეუბნება იესო სასულიერო პირებს, სინედრიონს. დღეს შეამოკლეს სინოდი გახადეს. იგივე ერთ-ერთში არის. იმიტომ რომ ღვთაურობა გაუქმებულია იესო ქრისტეს მიერ. ხა აღარ გავაგზავნებ მაგაზე და როგორ დანაერად გამოიცემა ჩემი ციგნი და ნახავთ. რანაირად არის გაუქმებული ლევიტელური ძველი აღთქმის სასულიერო იერარქიის ტაძრის დემსახურება დემთავრობის სახით იესო ქრისტეს მადლის ეპოქაში. სახარებიდან და ახალი აღთქმის წმინდა წერილიდან არაფერი ვიცით ქრისტეს მიერ სხვა ნაზორევლური წესების დაცვის შესახებ. ის იცავდა ძველ ჯულს, რათა აღესრულებინა იგი, მაგრამ არა ნაზორევლურ წესებს. რა უნდა ცოდნოდა პავლეს? ის რომ ქრისტეს გრძელი თმები ჰქონდა? დაუშვა და ჰქონდა იესო ქრისტე ნაზარეველის გრძელი თმები. ნიშნავს თუ არა ეს რომ მის მოციქულებსაც და მის მომავალ სამღვდელოებსაც გრძელი თმები უნდა ეტარებინათ? ან ნახე იოანე რასერს იესო ქრისტემ თავისი ღმერთისა და მამის მღვდლებად გვაქცია. ყველა აბსოლუტურად ქალის და კაცის. მერე პეტრე წერს თავის პირველ წერილს მეორე თავის მეათე მუხში. მეორე თავში. აშენე წმინდა ქვემა წმინდა სამღვდელოებად. სამეფო სამღვდელოების წევრები არიან ყველა ის ადამიანები, ვინც ირწმუნეს იესო ქრისტე. და მადლით გახდნენ ღვთის შვილები და უმსახურებელი საჩუქრით. ოდესაც მე ვიძახი რომ არ ვარ წმინდანი, არავინ არის უცოდველი, საზიზღარი ვარ, ცოდვილი ვარ. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ღმერთი ცოდვილებს არ უსმენს. უნდა გვახსოვდეს წმინდა წერილებიდან, რომ არ ჭირდება მას ცოდვილი კაცი. ახალი აღთქმაში თქვენ ვერსად ვერ ნახოთ მოწოდებას, რომ ვიყოთ ცოდვის ჩამდენები. როცა ქრისტეში გამართლებას ვეძებთ. მას რატომ კძალავენ მას მოციქულები? თუ გძელითმა არავის არ უნდა ეტარებინა. და მომდენო საუკუნების წმინდა მამებიც. რატომ კძალავენ გძელითმის ტარებას? დავიჯეროთ, რომ მათეს არ იცოდნენ, რომ იესო ქრისტე გძელითმას ატარებდა. ან ზოგადად რა არის ხოლმე, იცი? რა პრობლემა არის, ხო თქვა მართლმადებლებში, რომ სამების დოგმატი და საერთოდ ნიკეის კრება გამართა. ან საერთოდ ხატმებრძოლეობის საკითხი გამართა. რატო არის ეს ფოთები და დავით არაბები და რატო მძლავრობს ყოველთვის ეშმაკი თავისი დოგმატებით?
და რაღაცა დამოკრებები და რაღაცე. და რატო ხდება ესეთი რაღაცე? კარგი ფიქრიათ, მე მგონი, ეს რელიგია ჩვენი არ არის. გიორგი პირველის დროს საქართველო იყო მდინარე ევფრატამდე. და ბიზანტიის იმპერიამ დაუწყო ბრძოლა საქართველოს მეფე გიორგი პირველს. ისტორია თუ გაინტერესებს, წაკითხეთ საბოლოო გადაწყვეტილება, მე ბრძოლა მოხდა რაღაც ოლთიში თუ რაღაც 100,000 ებრაელი მიეხმარა. მოკლედ ბევრი ბრძოლები ჩატარდა და ძალიან ბევრი ისტორიული ფაქტები არსებობს იმისა, რომ ჩვენი ტრადიცია, აი ქართლის ცხოვრება იყო ცეცხლთაყვანის სემლები და ბიზანტია ტენიდა თავის მართლმადიდებლობას. ვასალად უნდა გაიხადა და ყოველთვის იყო საქართველო და თბილისი მოქცეული ორ დიდ იმპერიას შორის, ირანი და ბიზანტია. ირანი მაჰმადიანობის, ხო? მუსულმანობის, მაზდიანობის იყო იმ დროს და ვახტანგონგასალი იყო მაზდიანი მეგობრებო. და ამოდროულად იყო კარგი ქრისტიანი და ის არასდროს არ იდგა ბიზანტიის მხარეზე. მას სულდა ბიზანტიელები და არის ეგ ჩანაწერები ძველი. იმაში ანუ შუა მავლისლოს ასრულებდა რა, აქეთის მხარე, იქეთის მხარე და რაღაცა შუა უნდა დაეჭია. და ყველაზე კარგი ეგ არის, რომ ქრისტიანი, ნამდვილი ქრისტიანობა რომ დაიცვა, პოლოს თავისი კარდასოლების წინაზე წერს, რომ ეძებდით ქრისტესთვის სიკვდილს, ამაზე დიდი კარგი არაფერი არ არის. ეს თქვა რელიგიური ორგანიზაციების გასაგებად. და რა ის, რომ ვიღაცამ მიაწეროს მას მართლმადიდებლობა, ზოგი ცეცხლთაყვანის სემლობა, აქ რელიგია არაფერ შუაში არ არის. ეძებდით ქრისტესთვის სიკვდილს ნიშნავს, რომ მუდამ დღე უნატარებდე ქრისტეს წყურვლებს შენი სხეულით. მზად უნდა იყო მისთვის თავი გაწირო იმ სიტყვისთვის, რაც ჩვენ მოგცა და დაგვიტოვა. რასაც არც ერთი რელიგიური ორგანიზაცია არ აქვს. აი სადმე გინახიათ ამბიონიდან რომელიმე ღვთილის ქადაგება, რომ საერთოდ ევანგელიზაციას თუ ახდენ. აი საერთოდ ვიციან ევანგელიზაცია რა არის. მე არ მინახი. ძალიან მაგარი ღვთისმეტყველი როცა ყოფილიყო მისგან არ მომისმენია ევანგელი, აი ევანგელი ქადაგება არ მომგამიგია რა. აი რომ ქადაგებენ ეგ არ გამიგია რა. ნამდვილად რო სახარებას ავრცელებენ, აი ეგ არ გამიგია, იმიტომ რომ სახარება რო გავრცელო არ უნდა იყოს მას სასულიერო პირი. აი ეგეთ სახით როგორც დღეს არიან ფართოკებიანი და კიკინებიანი. მამაოე. ეს არის დამამცირებელი და ჯურისკანონით აკრძალული. ვინც მართლმადიდებლები ხართ, მოისმინეთ კარგად და აუცილებლად მე მჯერა რომ ბევრი მოისმის ამ ლაივს. და დაფიქრდება ამაზე. ხო, არ თვითონაც ამომე განსხვავები არის, მაგრამ შენ რა არო ლაპარაკობ, შენ ამით რა გინდა რომ გააკეთო? მათ რა გინდა, როგორ გინდა გამოასწორო? ვერ გამოასწორებ ვერავის. იესო ქრისტეს მიზანი არ ყოფილა რომ იმე გამოესწორებინა. იესო ქრისტე არ მოსულა ვიღაცესთვის ჯავრი დაედო. მას ბრაზდებდნენ ცოდვილების, ავაზაკების, მეძავების მეგობარიაო. ისეთ ადამიანებთან ჭამს რომ არი კადრება უწმინდა კაცო და რანაირი ღმერთი შვილიაო. აი ესო დგომარეობას უყურებდა. ნუ მიძავმა ქალმა ფეხები ცრემლით დაბანა და თმები შეუმშრა და საყოდური მისცა მერე ამას, ხო? ჯულისში იწერია რომ სტუმარი რომ მოვა ფეხები უნდა დაბარო და შენ რა გააკეთე მოვიდე და წყალი არ მომეც ფეხები და ფეხები არ დაბანო და ამან თავისი ცრემლით დაბანაო და თმები თმებიც შემიმშრალაო და როგორ არ მიუტევოს ახლა ამას ვინც ბევრი შეცოდა და როგორ არ შეუყვარდეს ის ადამიანი ვინც ბევრი შეცოდა და როგორ უნდა შეიყვაროს ის ვინც არ შეცოდა არაფერი და მართალია ის იგავი რომ მოყავს ორი ძის იგავი ხო მამამისი რომ აი რა ქვია მაგას უძღების შვილის იგავი ხო უძღების შვილის იგავი რომ დაბრუნდება და ცოცხალი იყო და გაცოცხლდა ყდარი იყო და გაცოცხლდა იმას კი აღარ მიაქცია ყურადღება რომ ატკინა მამას გული არასწორად გამოიყენა ის ქონება, ანუ ის ნიჭები რაც ღმერთმა მოგცა, არასწორად გამოიყენა. ამას კი აღარ უყურებენ. არ აღარ უყურებს ჩვენი мама. თუ დაბრუნდები ღმერთთან, დიდ სუფრას გაგიშლის და იზეიმებს და იმ ღვთისმშობლებსაც ეტყვის, რომ ნუ უბრაზდებით ამას. ოდესღაც თქვენც ეგეთები იყავით. თქვენ ყოველთვის ჩვენთან იყავით, ეს არ იყო ჩვენთანა. უნდა გიხაროდეთ, ანუ რა გული მაგალითი მოგცა, ხედავ რომ როგორც პავლე ამბობს, რომ მეტა მე ყოფილიყავი ქრისტეს გამო, ჩემი ძმებისა და სისხლის და ხორცის გამო მოკოთილიო ქრისტესგან. როდესღაც მეც იმათგანი ვიყავი და პავლეს ერთი სული ჰქონდა რომ აი იმდენის სიყვარული, მხელა სიყვარული ენახებინა თავის ებრაელი ძმებისა და იმ ღვთაურების თუ იმ წრეში სადაც იყო ტრადიციულ იუდაიზმში ნამდვილად ქრისტე შეეტანა რომ უარსაც კი იყო და მათ გამო ქრისტესთვის იმდენად უყვარდა ის და არანაირად არ ჯულდა არ იძახდა აი გამომაგდეს იმათ ამცენეს და როგორც ჩემზე იძახიან ხოლმე, რომ დაბუღმილი არის ხანგრძლივებზე და გამოაგდეს და რაღაცას ბრუტულებს აქ.
არ არის ეგენ მეგობრებო, ღმერთის უყვარული თუ გაქვს, ვალდებული ხარ, თუ მართლმადიდებელი ხარ კიდე, მით უმეტეს ვალდებული ხარ, რომ ჯულის კანონით ხელმძღვანელო და გამოხვიდე და შენიშნა მისია მათ. Tu არაკეთებენ ამის მიხედვით, მაშინ საერთო დაანებონ თავი რა. Mara შეიძლება კაცო რომ მოციქულთა სწავლებას არ უსმენ, კრებებს არ უსმენ, ჯულის კანონს არ იცავ, კეკინით დადიხარ. Ყველანაირი გაუკუგმართება და წვალებლობა ეკლესიაში დოგმატად აქციე. ღვთისმეტყველება აქციე, რავი, რა აქციე მეც არ ვიცი რა, როგორ ედი შეჭელიძეს კაც ნესტორს უწოდებ. Ამ ხელა ცოდნაზე მოდიჯერ. Magi mas mi-a acționat să pe curăț, dar mereu este gashi predi și aici sunt în aer, dar nestori, dar în aer, dar este hat nebuzoli, dar să ai tot reșua și eco. Rar, ar scăpta cu anisem. Rar, ar scăpta cu anisem. Iso, hat se ta cu anebi, iso sa hez. Dar aici lui iso sa hez. Ese roc helia is. Papumet, ese roc helia. Es rar, es sa ai tot rar. Anis rar, anis rar. Rași șirdeba Iisus eseni. Este tipis combinație, rași șirdeba. Situit, geoneba, visa zams, cemi, situit, misiile situit smeșorobit. Anu, ce tu, ce ni situit smeșorobit, tanabra, tan, etahmeba Iisus situas. Isetiu ni htebi, rogolici s-ar izdeda misa. Nu erti erci htebi, erti ani htebi. Isetiu erti, rogolici mama da Iisus erti. Ai ogor tsok mari arian, arian orni, magram erti horci. Ai ese ერთი ხორცი, ერთი ოჯახი არის თავი ქრისტიანობა. ერთიანდებია მამისა და ძის ერთობაში. თავის მოშვების ტრადიცია ქრისტიანობამდე წარმართულ გარემოში იღებს სათავეს. კირილე ალექსანდრიელის თქმით, ელინთა უგუნური ნაშიერნი მისდევენ რა თავიანთ ბუნების საწინააღმდეგო ჩვეულებებს და პირუტყვებივით ატარებდნენ ცხოვრებას. თავიანთი ღვთაებების გულის მოსაგებად თმებს იზდიდნენ. Tuarelia Sviatitsiela Kiril Aleksandrievskava. 170-ე გვერდი ტომი მესამე. Შეგიძლიათ ნახოთ, ნახე არის, მე ხوارო წმინდა მამა კირილე ალექსანდრიელი ამბობს, რომ თავიანთი ღვთაებებისა და წარმართული პირუტყული ჩვეულებების, ეჟნეა ჩვეულებების ტრადიციების მიხედვით ისინი აგრძელებდნენ თავიანთი ღვთაებების გულის მოსაგებად გრძელით მის ტარებას. Და რა თუ ეხა ღმერთი გეუბნება თავი გაიპარსე, მამა ვერ წავა ღმერთის წინააღმდეგ, ისე იესო ვერ წავა თავის მამის წინააღმდეგ და აუცილებლად იგივეს გააკეთებდა იესოც, იმიტომ რომ ჯულს დაემორჩილა. მოწერია, ჯულის ქვეშ იყო, ჯულის ქვეშ დაემორჩილა. მორჩილი გახდა თვით ჯვარცმით სიკვდილამდე, ბოლომდე უერთგულა მამას. წინა დაიცვითა, ტაძარში დადიოდა დედაშობლებს დაყავდათ პასექით დღესასწაულზე იერუსალიმის ტაძარში, ქადაგებდა ჯულს, ასწავლიდა ღვთაებს და ამბობდა, რომ ჯულში ერთადერთი მცნება და უპირველესი არის ის, რომ ისმინა ის ერთი აღმერთი შენი ერთადერთია. უფალი მამა ჩვენი. ნამას ჩვენ ფსალმუნებშიც ვნახავთ, ზირაქის ციხეშიც ვნახავთ, იგავების ციხეში ვნახავთ, უთხრა უფალმა ჩემს უფალს, ასევე მიუმართე უფალს ჩემი უფლის მამას. იესოც უფლად არის შექმნილი, ოღონდ შექმნილი უფლად. Მაგრამ არა იგივე რაც მამა, იმიტომ რომ მამა ჩემზე მეტი ამბობს. როგორ შეიძლება იქ სადაც იყო უმეტესობა იყოს თანასწორობა და იგივე უბრიობა. Თუნდაც ბუნების, თუნდაც არსის. Სუშნოც იძახიან არსება ერთი არისო. სამება არაზნაირად არ არის ერთ არსი. ბიბლია ამას არ ასწავლის, რომ სამება არის ერთ არსი. ერთ არსება და განუყოფლობა. ეს მოიგონეს სამების დოქტრინაზე, რაც არის გამორიცხული, მეგობრებო, ეგ ნიშნავს იმას, რომ იესოს გარეშე არც სულიწმიდა არსებობს და არც მამა. Და რა თქმა უნდა, მივალთ იქ დასკვნამდე, რომ თვითონ იესო ქრისტე სულიწმიდას და მამა ღმერთიც. აი ამ დონემდე მიყავთ უკვე ტრინიტარისტებს ეძახიან, რომ წალებელ ტრინიტარისტებს, აი ეს დოგმატი. უკვე სამების დოგმატი თვითონვე სამერთიანი ღმერთი და თვითონ ეს დოქტრინა, რაც წეგავ თქვით, ხო? სამი ერთარსი და განუყოფელი, ერთარსი და განუყოფელი. Უკვე მეტყოლებს იმას, რომ იესო ყველაფერია თვითონ არის, ხო? Და ჩნდება მეორე კითხვა, კაცო, რომ იესო ქრისტეს მოსვლამდე იოანე ნათლისმცემელი მოწმობს და ამბობს, რომ მე ვინც მომავლინდა წყლით ნათლისმცემან, მანვე მითხრა, რომ ის ვიზედას დაინახავს სულიწმიდას წრედის სახით გადმომავალს, ის არის სულიწმიდ მომნათლებელი. აჰა, მე მოწმობ დავინახე, რომ ციდან გაიხსა ხმა და დაამოწმა, ეს არის ჩემი საყვარელი ძე, რომელიც მოვიწონე მე. Და ვაღიარებ, ამბობს იოანე
პირველი სახარება იოანესი მაკედონი და მოწმობიდან იწყება, ხო, ნათლისმცემლის მოწმობიდან იწყება. ვაღიარებ მე, რომ ეს არის მესია. ეს არის ის, ვინც უნდა მონათლოს სულიწმიდით ისრაელის ცხოვრები, ანუ ხალხი. და აი ეს გაიგონეს მღვდელმთავრებმა, ის მოისმინეს მღვდელმთავრებმა და შურით მისცეს ისო. ანუ იცოდნენ, რომ იესო მესია იყო და იესო ეკითხება კიდევაც მღვდელმთავრებს, რომ კაი, ჩემი სიტყვის არ ჯერათ, მე ჩემზე ამბობთ, რომ ეშმაკისაგანა ვარ. ამ ყველაფერს ეშმაკისაგანა ვარ და ის ბრმაჩობილის თვალებით რომ განკურნა იესო ქრისტე, მე ბრმაჩობისას უთხეს, რომ რანაირად არის ეს ღმერთისგანო, ეკაციო. ჩვენ ყავს მოსეო და მოსე ვიცით რომ ღმერთს ელაპარაკებოდა და ეგო ვის ელაპარაკებოდა ჩვენ არ ვიცითო. და აი ამა ხო არაფერი არ იცოდა ჯურში რა, ამ ბრმაჩობილმა ესეთი რაღაცა უთხრა. წინა წერილებიდან კი საერთოდ ცხოვრებიდან და ყველაფრიდან გამომდინარე ვიცითო რომ ღმერთი არ უსმენს ცოდვილებს. იოანეს სახარების 19:31 მოხში არის ეგ. ღმერთი არ უსმენს ცოდვილებს. მაგრამ თუ ეს ღვთისაგან არ არისო, როგორ შეიძლება შეუძლია ეშმაკსო, რომ დაბადებითგან ბრმაჩობილიო განკურნოსო? მსგავსი რა არასეოს ისრაელის ისტორიაში, რომ ვიღაცასო დაბადებითგან ბრმაჩობილი განეკურნაო, თუნდაც ღვთისმიერსო. და შენ როგორ იძახიო მაგასო, რომ იესო ქრისტეო არ არისო ღვთისგანო? და გამოვაგდებენ იმას, შენო თავინა ბოლობდეო ცოდებში, დაიბადეო და ჩვენ გვასწავლიო. აი დღესაც იგივე ვარიანტია რა. ჯო მე ხო ჩემსაც არ გასწავლი, აჰა, აი ჯურის კანონიდან მომყავს და მოდი ხარ და ამბობ ესეთ რაღაცას. შენ რასაც ამბობ, კი არ უნდა გვასწავლო, ჩვენ რასაც გასწავლით, ის უნდა მიიღო და მოდი რა. არ გათიყავი რა. არც შენთვის არც წმინდა მამა არსებობს, არც ჯურის კანონი არსებობს, არც მართლმადიდებელი არ ახარ. შენ ხარ მწვალებელი პიტაბირ გეტყვი, რასაც გინდა იქ დამიჯექი და რომ დისპუტჩის გინდა იქ წამოდი საღთისმეტყველო რა. არ იცი შენ არც მეგობრობა, არც სიწმინდე, არც მართლმადიდებლობა, არც ქრისტეს მოყვარება, არც მათ მოყვარება, არც სათნებად მოყვარება, არც ბიწოება, არაფერი არ გაგაჩნია. რანაირად ხარ მღვდემსახურდო? ისი მღვდემსახური ხარ ეშმაკი ის? სიყვარული თუ არ მოდი შენგან, რომ აი როგორი რაღაცა იცი, სიყვარული ხანდახან აგრესიასაც მოითხოვს და წკეპლასაც მოითხოვს. თუ გიყვარს ტკივა და გინდა რომ კარგ გზაზე იდგეს, აი რომელი მამა არ წვთნის თავის შვილს, რომ უნდა რომ კარგი გაზარდოს. ასეთია ჩვენი მოსიყვარულე მამაც, განსაცდელებში გვაგდებს ხშირად. ну карги უნდა ვისწავლო და კარგი უნდა რომ გამოვიდეთ. მაგრამ ესენი სიყვარულის მიზეზით არაკეთებენ ამას. ეს პირდაპირ მტრობაა ეკლესიის. ანუ რო იძახიან ეკლესიის ტრები გამოდიან იქ Facebook-ზე. ეკლესიის ტრები თქვენ ახართ, მეგობრებო, ვინც მართლმადიდებლობაში ხართ და არ იცით ჯურის კანონი. წმინდა ეპიფანე კვიპრელი აი რას ამბობს? არც სამღვდელოებას და არც ერისკას უფლება არ უფლებას არ აძლევდა ეტარებინათ გძელით მები, რადგან მათ მეძავებს ადარებდა. ეპიფანე კვიპრელი. რა შეიძლება ამაზე უარესი იყოს? წვერი მამაკაცობრივი სიმბოლო შეიკვეცოსო უნდა. თავზე კითმა მოიზარდო. წვერის შესახებ მოციქულთა დადგენილებები განაცხადები რომ არავინ წვერი არ უნდა შეიკვეცოს. მართ თმა არ უნდა მოიზარდოს მეძავთა მსგავსად და სიმართლის სახით არავინ მიეცეს ამ პარტავნებას. ხედავ? ეპიფანე კვიპრელის ნაშრომები ტომი მე5 მეშვიდე თავი გვერდი 302 გამომცემლობა 1880 წელს რუსული წიგნი არის ეპიფანე კვიპრელის ნაშრომები მეხუთე ტომი შეგიძლიათ ნახოთ მეგობრებო რომ გრძელი თმის ტარება და გრძელი წვერის მოშვება იყო შედარებული იყო მეძავებთან ანუ სულიერი მეძავები არიან რა აი პიტაპირ არც მალავ რა აი მეძავები არიან რა და ამას მე ხო არ ვიგონებ არა ჩახედეთ რატო არ ასწავლიან სემინარიაში ამ ყველაფერს იმიტომ რომ ვია ვის მოეწონება ეხა გამოვიდეს ვიღაცა თეოლოგი აი სტიგინაშვილი რო იყო კიდე დასწინოდა ეხა შეაწყო ძმაო ეს სახელმწიფო რელიგიური ორგანიზაციაა აბა რამე თქვი გადაგივლიან તો ერთი რაღაცა სიტყვა თქოს რა გამოვიდა ერთმანეთი ჩახოცეს તો 5 ივლისს რაღა რა გააკეთეს და მე გამოდის და არა ძალადობას არ ხადაგებს რა ძალადობას არ ხადაგებს ჩაწვეთილი იყო რომ ჩემს შვილმა არ მინდაო ესე საქართველოში ცხოვროსო ბიჭო გამოდითო და ვინც ქართველიაო ისე და ესეო და მე რომ მემუქრებოდნე კიდე რა მართმანდებელი არ ახარ და ჩუბში ტყუიაგინ გაგანადურებთ რა ღმერთი რა ვინც ღმერთის შვილს ზიანს მიაყენებს რა არიან გაქცეულები კიდევაც ხო უცხოეთში პანტაპულით მიდიან ევროპა აი დარჩი და ღმერთის მოსიყვარულე იყავი რა იცი რომ ეს ჩრდილოელების ხელით არ
გჟუჟავდა ეს რუსების ხელით ეს ღმერთი რა, რატო არ ხვდები ამას? თვითონ მამა გაბრი რეცხვამს რუსის ტანკი გასაფრთხილებლად შემოვა საქართველოში. სიწმინდეს არ იცავენ. სასულიერო პირები მით უმეტეს, ხო? მხილებულები არიან ძალიან მძიმე ცოდებში. და უფლება არ მაქვს მე თურმე ვიღაცა ლევან პეტრიაშვილმა ამ თემაზე ილაპარაკოს. ნეტა ვინ უსმეს ერთი მაგასაც, გიჟია ვიღაცა. Zustat ასევე ღირსი თეოდორიტეს სტუდიების წერილებშიც არის მითითება იმაზე, რომ მის დროს სასულიერო პირთა შორის თავი ჩინა გზელითმების ტარების ადგილობრივმა ჩოულებამ. Და ღირსმა თეოდორემაც, რომელიც სამღვდელოების მიერ გზელითმების ტარების წინააღმდეგ გამოდიოდა, განმარტა, რომ ეს ჩოულება არის ეკლესიის ტრადიციის საწინააღმდეგო. ძველ ეკლესიაში გზელითმების მოშვება კატეგორიულად იგმობოდა წმინდა მამათა მიერ. ანრიდე პერიოდში წმინდა მამები მამაკაცებთან თმის მოკლედ შეჭრას ითხოვდნენ. საჭიროა გაუხსენოთ, რომ მამაკაცის მიერ თმების შეჭრას და დედაკაცის გზეთმენიობას ითხოვდა თვით მოციქული პავლეც. ჩვენც წავიკითხეთ წეგან, არც აღარ თვით იგი ბუნებაი გასწავლებს თქვენ, რამე თუ მამაკაცმა თუ გარდაუტევოს თმაი გრძლად, უშვერება არს მისა. ანუ დასაძრახის აქციელია ეს, აი მეძავთან არის გაიგივებული, ხო? პირველი კორინთელების 11:14. აქ არის ადამიანური ბუნება, მამაკაცის ბუნებაზე ზოგადად საუბარი და არა სასულიერო და თუ საერის კაცო თუ ვიღაცა. ანუ სასულიერო პირებსაც ეხება. გზეთმის დარება, ანუ რომ მეორე საუკუნეში რომის პაპმა ანეკიტემ, რომელიც წარმოშობით სირიის ედემიდან იყო და რომის საყდარი 155-166 წლებში ეპყრა, ესევი კესარიელის მიხედვით ნორმატიულად დააწესა და კანონად მიიღო მოციქული პავლეს მცნება და სასულიერო დას გძელი თმის ტარება აუკრძალა. და საერთოდ თუ ვაფშე იპარსავდნენ და იქ თაოს და წერსაც იპარსავდნენ კათოლიკე პატრეები, ხო, ეს პადრეები. მოციქულთა დადგენილებები კატეგორიულად ითხოვენ მეოთხე კანონის 28 კანონში, მე 28 მუხში. ეს არის ტოლედოს მესამე სოფლიო საეკლესიო კრების მეექვსე საუკუნეში ჩატარდა დადგენილებების მიხედვით. მე შეკოცა სავალდებულოა მთელი სამღვდელოებისათვის. ტოლედოს მესამე კრება მეექვსე საუკუნეში. ითხოვდნენ, რათა მამაკაცსაგან გძელითმები არავინ არ ატაროს. დასავლეთ ჩატარდა ეს კრება. ტრული სოფლიო საეკლესიო კრება, მეექვსე სოფლიო საეკლესიო კრება, ასევე მე-17 საუკუნეში საკუთარი ნებით მონანიებ დემსახურებს უფლება მისცა იკრეჭდეს თმას ისე როგორც სამღვდელოები იკვეცენ. მეექვსე თავის 21-ე მუხლი. ღირსი ნიკონ ჩერნოგონელი ამის შესახებ წერს, რომ ერეტიკოსთან მამხილებელ თხზულებაში დიდი ეპიფანე ევტიქეთა მწვალებლობაზე, რომელსაც ზოგან ჩვენი ძმებიც მისცემია, წეს, რომ მათი ბერები თავს იწონებენო დედაკაცურად მოშვებული თმებით და არღვევენო მოციქულის ცნებას, რომლის თანახმადაც მამაკაცმა თმა არ უნდა მოუშვას, რადგან ხატია და დიდება ღმრთისა. ხედავთ, მეგობრებო, ანუ მამაკაცი ხან ხატია და დიდება ღმრთისა. და მოდი ხა ჩვენი პორტრეტების დავხატოთ და თაყვანისცეთ მაშინ. როგორც ღმერთს, იმიტომ რომ ხატი და დიდება ყოფილა თურმე ღმრთისა. და იესოსაც ეგრე იწერება, რომ ხატი იგი არს ღვთისა უხილავისა, პირველი კოლოსელების 1:15. ჩვენ ასეთი ჩოულება არ გვაქვს ეკლესიაში და არც ეკლესიას ღვთისასო ამობს ეს ღირსი ნიკონ ჩერნოგონელი. ანუ თუ ევანგელისტური ლაპარაკი და რაღაცა იმით ვერ მიუდეგით, მართლმადიდებლურად დაუწყოთ ლაპარაკი, ჯულის კანონით დაუწყოთ ლაპარაკი, ფრთხილად სარწმუნოებას გვაცგვიცვლიან, ზოგადად რა არის სახარება, რა არის ევანგელიზაცია, რას მოითხოვს იესო ქრისტე. ლაპარაკად შება, სალაგობო სიმღერასავით გახდიო, როგორც ეზეკია ამბობს, მაგრამ შენი ცნების შემსრულებლები არავინ არ არიან. ეგ ჩვენზე არ არის დამოკიდებული, მეგობრებო, ჩვენი მოვალეობა არის მოციქულთა ღვაწლი გავაგრძელოთ, როგორც პავლე ამბობს, მოუბაძეთ მე ქრისტეში, როგორც მე ვბაძავ ქრისტეს. და ჩვენი მოვალეობა ზუსტადაც ქრისტიანების რომ გავაგრძელოთ სიტყვის მსახურება, რაც ჩაგვეთვლება ჩვენ ქრისტეს სახარების ღვთელ მოღვაწეობაში. იგივე წარმართებში ვართ, მეგობრებო, არაფერი არ შეცვლილი და იგივე წარმართებში ვართ, ხო ხედავთ, წარმართული ტრადიციიდან აიღეს. თვითონ ეფესები კესარიელიც, ეფესები ნიკომიდიელიც ამბობს, რომ ეს თაყვანისმცემლობა აიღეს წარმართებიდან. სიმბოლოები წარმართულია ჯვრისა და რაღაცა ფორმების სახით. ძუძუ წარმართული არის. და გარჩევა შეგვეძლოს, მეგობრებო, კერპისა და სიწმინდის ზოგადად რა. ძველად ხმას რო თავი დავანებოთ რა. საერთოდ არ ეხებოდნენ ქერუბიმებს და არც კიდომას ეხებოდნენ და საერთოდ აკრძალულიც კი ჰქონდათ სიწმინდეების მიმართ ესეთი
აჩიპუში და ყვა და ყველაფერს უთა კოტა კოცნის და რა ყველაფერს უკოცნიანებ. საჯდომსაც უკოცნიან უკვე ისე არიან გადასულები. ესე იგი იოანე ნათლისმცემლის მოწმობა ხომ მოყავს იესოს და მღვდელმთავრის ეუბნება რომ საიდან იყო იოანეს მოწმობა უზეციდან თუ კაცთაგან. ანუ იოანეს ნათლისმცემლო საიდან იყო? საიდან ნათლავდა? ნუ იმისა ის ნათლობის უფლება. ზეციდან თუ თუ იყო ზეციდან იყო, იყო სატვარი წმუნეთო. იმიტომ ეტყოდა იესო მაგას რომ ეს ხოთაშო მათეს 21:25-ში ამოსამს. ანუ ზუსტად იგივე კითხვას გვისმენს ჩვენც იესო რა, და აი ამ უდლებს. რატო არ იწმუნეს? დემთავრემა ის არის მესია. როცა იოანე ნათლისმცემელი ზაქარიას შვილი იყო, დემთავრის შვილი იყო და მღვდელმთავრის შვილმა თქვა რომ მამა ღმერთმა მე მიჩვენა მასზე, რომ ეს არის სულწმით მომნათლებელი. და ეს არის მესია, ანუ ის, რომელსაც ელოდა მთელი ისრაელი, მთელი წინასწარმეტყველება იოანემ დაამოწმა რომ ეს არის. ეს არის და დემთავრება ეს გაიგეს, იმიტომ რომ პიტაპი მემართა იქიდან და ნაშობნო, ვინ გითვენათ, ვინ გიჩვენათ თქვენ სიმწოლოვანი მერ მისამისგან სასჯელისა. პიტაპი უთხრა: "მაინც არ დაიჯერეს და შურით მისცეს იგი დემთავრება, როგორც პილატეს გადმოცემინდა ვიძეთ, ის შურით გაყიდეს. ნუ შურით გადასცეს ჯვარცმას. ანუ იცოდნენ რომ იესო მესია იყო, მაგრამ არ იცნობდნენ სულიწმინდას. აი ამიტომ მეუბნება რომ ქვეყანა არ იცნობს მას და არც ესმის მისი, მაგრამ თქვენ გესმით, იმიტომ რომ სულიწმინდა თქვენში და თქვენში დარჩება. მაგრამ წუთის სოფლისთან იმიტომ არ გესმენ რომ სულიწმინდა არ იციან მათ და არ ესმით, იმიტომ რომ არჩება მათში სულიწმინდა. ამიტომ გაყიდეს და ამიტომ ვერ იცნეს, იმიტომ პავლე წერს რომ ვერცერთმას ბრძენმა და მეფემ ვერ შეიცნო ის ამა ქვეყნისა სოფლის მთავარმა ვერ შეიცნო იესო, ანუ ეს სიბრძნე რომელსაც ქადაგებ ჩვენ იესო ქრისტეს ღმერთის სიბრძნეს და ძალას ვერ შეიცნეს, იმიტომ რომ შეუძლებელი არის სულიწმინდა თუ არ ყავს შენში რომ ის შეიცნო და აღიარო შენს უფლად. აი ეს დაემართა თორე განა არიცოდა რომ მესია იყო. იოანე პირდაპირ დაუმოწმა რომ ეს არის მესია. ეს არის ის, ვის მამაჩემა, ანუ მამაზეციემა დაამოწმა, იმიტომ რომ იოანეს ნათლისმცემლის ღმერთკაცობაში, ანუ ღმერთთან სიახლოვეში და ღვთისმოსავობაში ეჭვარა ვისეპარებოდა, რომ ის ახლო იყო ღმერთთან. ვერ იტყოდნენ რომ ის რა ქვია რაღაცა იცრუობს იოანე ნათლისმცემლის, ბევრი ხალხი მეყობოდა და წამდათ იოანე ნათლისმცემლის. ანუ დემთავრები ამაზე პრეტენზიას არ გამოთქვამდნენ, იმიტომ რომ ის იყო დემთავრი ზაქარიას შვილი. და ის ასრულებდა ზუსტად ეს საწინასწარმეტყველოში რაც არის ჩაწერილი, რომ ხმაიმ ღაღადებისა უდამოზე და გამზადებელი გზანი უფლისა. ამას ასრულებდა რომ მოემზადებინა ბილეკები, მოესწორებინა ბილეკები მესიის მოსვლისათვის. და ეს ყველა წინასახეები ჰქონდა, ამას ხედავდნენ მღვდელმთავრები და მაინც არის იწამეს და დღემდე ესე არიან. აი იესო ქრისტეს მესია და აღიარებენ. როცა ამდენი მოწმობა აქვთ უკვე რა, ამდენი მოწმობა, იესოს სახელით ამდენი რაღაცები კეთდება და მაინც იძახიან რომ არა ის მესია არ არის. ანუ დემთავრის გააზრებული ქონდათ ვინ იყო იესო. მათ იხილეს მაშინ ყოფი მამის სიდიადე და მისი კურნების ძალა. შეუძლებელი რომ ვერ ეცნოთ ის. შეუძლებელი რომ ვერ ეცნოთ ის ან და უარეყოთ ის, ვისაც ამდენი ხანი ელოდნენ, მაგრამ მათ დაივიწყეს აღთქმის პირობა და უფლისწინებები, როგორც ეზეკია ამბობს. აჰა, სალაღობო სიმღერა ხარ მათთვის. ლამაზ ხმიანი და ტკბილად ნამღერი ისმენენ შენ სიტყვებს, მაგრამ არავინაა მათი შემსრულებელი. მარტო მუსმენი ნამ კი არ უნდა ვიყოთ. უი რა კარგად ქადაგებს. უი აი კაია, უი ჩემი წეყვილი მამა. იმის ამსრულებლებიც უნდა იყოთ, იმ სიტყვის შემსრულებლებიც უნდა ვიყოთ. ამიტომ ამბობს იაკობი რომ წვენის გარეშე საქმის გარეშე მკვდარია წმენა. უბრალოდ მოქმედება უნდა იწეროს. მოქმედების გარეშე მკვდარია წმენა. არა ზოგადად წმენა ამ მკვდარი. არამედ წმენის საქმეები თვითონ წმენიდან გამომდინარე არის, რომ აკეთებ. რომ მეტყველებ შენში რომ წმენა, წმენის საქმეები უნდა დამანახო, ანუ წმენის ქცევა უნდა დამანახო, ქცევის ფორმა, როგორც პავლე ამბობს, რომ ჩვენ სარწმუნოებით ვიქცევით და არა იჭვით. მეორე კორინთელებს 5:7. ანუ ჩვენ ვიქცევით სარწმუნოებით. სარწმუნოებრივი მოქცევა თუ არ დამანახე, მე შენ როგორ გავიგო, რომელ წმენაზე მეტაპარაკე? რომ წმენა ბევრნაირია. ეშმაკებსაც წამთ და ტრდიან. როგორ არ შეიძლება ირწმუნო ის, ვინც არსებობს ნამდვილად. არ არნიშნავს იმას, რომ წმენა არის ის, რომ ჰოპლა სიბნელეში.
ეს წვენით უნდა მიიღო, რო გეუბნებიან, ეს გონით, გონები ჩაუწტომელია, ეს ამბები ზოგადად წვენით უნდა მიიღო. წვენით მიიღებ აღნიშნავს, რომ ჰოპლასი ბნელეში. Რომ მე გავუკოლებ რის სამწამს ვერ გადმოვწე და ვერ შევიმეცნო ის მე ვინ ვის თან მაქვს ურთიერთობა. Და ვის უნდა რომ ჩვენ ღმერთი ვერ შევიცნოთ და ვერ გავიცნოთ როგორც ამბობს იესო ქრისტე. Არ ამბობს რომ ჩვენ გვიცნობთ როგორც ღმერთ სამებას, არამედ ამბობს გიცნობდნენ შენ ერთად ეჭეშმარიტ ღმერთს და მას ვინც მოვლენ იესო ქრისტეს. ეს არის საუკუნის სიცოცხლე რომ გიცნობდნენ შენ ერთად ეჭეშმარიტ ღმერთს. Და რა ჩვენ როგორც ღმერთ სამებას, მამას ძეს და სრულწმინდას. მოციქული არ ამბობს რომ მათ ვერ იცნეს იესო. რომ ესეა იყო არამედ აგულისხმობს თვის სიბიზნეს, რომელიც ვერ მიიღეს, რადგან ცოდვილი კაცისათვის სიბიზნეს საძულველია. ამიტომ იძახეს იესო საშინელი სიძულვილი ჩემი ძულეს მე. ადამიანს რომელსაც ძულხარ შენ ვერ გაღიარებს მესიად. ძალიან კარგად ის რო ღმერთი შული ხარ, მაგრამ არ შეგიყვარებს. ვერ მიგიღებს, იმიტომ რომ არ არის მათში ღვთის სული. წმინდა ღმერთების სული არ არის. ღმერთები ხართ თქვენ ყველანი და შული მაგრისანი თქვენ ყოველნი ამობს იესო. ღმერთები ხდები ჩვენ. ამ გაგებით არის იესო ქრისტე ღმერთი წუთი სოფლის. სასუფევლის ღმერთი. იმიტომ რომ ღმერთთან და უფლად შექმნა მამამ ის. დაადგინა მან. დავითში იყო მისი ფესვი. და იერუსალიმში სიონში დაამკვიდრა მისი სიბრძნე. შემოქმედება მამა, მაგრამ იესოსაც ყავს შემოქმედი. აი ამიტომ არის რომ იქ ღმერთი ღმერთზე განო წერია. ვერ გაუგეთ ხომ როგორ ორი ღმერთი? არა მარტო ორი ღმერთი, ღმერთებიც. შენ წარმოიდგინე, სამონებში წერია 91 ფსალმი, 96-ში წერია თუ არ ვცდები, ღმერთებს შორის ქნა სამართალი, ხო, 91-ში. უფალი დადგა შესაკრებესა ღმერთასა, ხო, შორის ღმერთნი განიკითხნეს. ბუნებით ღმერთები ხდები ჩვენც. როგორც სათნებად მოყარეობაში მეხუთე ტომში კალის წმინდა კალით კატაპოგიოტი ახსნის ამ ყველაფერს როგორ ხდება განხთობის ადამიანის განხთობა ის ასე განმარტავს რომ ღვთის სულით ჩვენ თუ ჩვენ ხდებით ზეციდან შობილები როგორც იესო ეუბნება ნიკოდიმოს რომ სულისაგან შობილი სულია და ხორცისაგან შობილი ანუ ჩვენ რომ დავიბადეთ ხორცისად ეს ვერანაირად ვერ გავხდები ჩვენ ზეციის მოქალაქე თუ სულიად არ ვიშვით აუცილებელია სულიერი შობა და თუ სულისაგან ხარ შობილი შენ ხარ იმ სულის თანამოზერე და თუ იმ თანამოზერე ხარ და იმ სულის მატარებელი ხარ და ერთიანდები იმ სულში, მაშინ შეერთდები უკვე ბუნებით ანუ მადლით ღმერთი. მადლით ღმერთობა. ხოლო ერთადერთი წეშმარიტი ღმერთი ეს არის იესო ქრისტეს ღმერთი და მამა რომელიც არის დაუსაბამო და რომელიც სუფევს უკუნისამდე. ხატი ღვთისა უხილავისა. ხატი ღვთისა უხილავისა იესო ქრისტე. იესოს მომიძულეს მე უსამართო, ჩემი სიყვარულის წინ მომიძულეს, ფსალმუნების 108-ში, ფსალმუნების 24:19. ალექსმენიათ ამბობენ რომ იესომ შეცვალა ძველი აღთქმა, როდესაც ის ამბობს: ქსმენიათ თვალი თვალისა წილო, ხოლო მე გეტყვით ვინც შემოგარტყავს, მეორე ლუკა მიუშვირეო. მაგრამ როგორ მოიქცა თვითონ იესო ამ დროს, როცა ამას ლაპარაკობდა? როდესაც თვითონ გაარტყეს სახეში რა გააკეთა? მან არ მიუშვირა მეორე ლუკა, არამედ უთხრა: თუ ცუდად თქვი, მიჩვენე ცუდი და თუ კარგად, მაშინ რატო გამცე? ლევანის ახალების 18 თავის 23 მუხში არის ეს. ეს ვარსად არ გვარიგებს რომ გვიყვარდეს ის ვინც მამას ზურს. პირიქით მოგვიწოდებს რომ ის რაც მამას ზურს ჩვენც უნდა მოვიზულოთ. თუნდაც ადამიანები. სიყვარული არ მოითხოვს ყველაზე თავზე ხელის გადასმას, არამედ მოითხოვს მოკვეთასაც. ანათემის გადაცემა, მოკვეთა. პირიქით იესო მოგვიწოდებს რომ ვერიდოთ ამნაირ ადამიანებს და ღორეს მარგალიტები არ დაუყავთ. ასევე ნუ დაუყრით, ნუ დაუგებთ თქვენ სიწმინდეს ძაღლებს, ადამიანებს უწოდებთ ძაღლებს. ნახეთ მათეს 7:6, მათეს 10:5, მათეს 10:17. სიმართლე გმართოს მეგობრებო, ადამიანთან ურთიერთობაში ან თეორიული წოდება არ ნიშნავს იმას, რომ ის ამას პრაქტიკაში ახორციელებდა ცხოვრობ თვის შეშით. როგორც ეს ისრაელის ბუნ თავრებას აქციელები, ისრაელის ბუნ თავრების აქციელებით გამოსწა, ვისაც იესო ეუბნებოდა, ხო? ვაი თქვენ ჯულის მოძღვრად გას დამალეთ სოდომის კლიტენი. არ თქვენ შედიხარ და სხვებსაც დაანებეთ შესვლა. ლუკას 11:52. ხელს იგივე ხდება. იციან სიმართლე, მაგრამ რა თუნდა ეხა კაცო იმ სიმართლის ლაპარაკი ამბიონიდან? სიმართლე როი ლაპარაკო? ეხა სიმართლე. სიმართლე ძალიან სხვანაირი თემა არის. და აი თმის გზებით მის ტარებას რო აპრავებ, ხო, ჟურნალი ჯვარი ვაზისა 1991 წელს გამოცემული ნახეთ. რა წერე? საოცრება რა, აი საოცარია რა. ესე როგორ ამართლებენ გზებით მის ტარებას?
უბრალოდ წარმოუდგენელია ეს ამის გამართლება, როგორ შეიძლება, როდესაც ამდენიმე წონ მოგო ჯულის წიგნიდან, რომ ეს ფაქტობრივად აკრძალული და არ შეიძლება რა. გავეძებ მე ჯვარი ვაზისას იმას და იქ დაგაკითხებთ, როგორ წერი. გამზადებული უნდა ქონოდე და ვეღარ გავამზადე. ათასცხრაასოთხმოცდათერთმეტი წლის ჯვარი ვაზისა. ჟურნალია საპატრიარქოს ისეთი. არ ვიცი თუ გამოჩნდება აქედან. ჩაიტოს. აი ეს ჟურნალები ვარ. ჯვარი ვაზისა, აი წავიკითხოთ ახლა რა წერი. წვალებლობასთან დაკავშირებითო არის რაღაცა კატეხიზმოები, თამ წვალებლობა წარმოიდგენიათ რა. წვალებლობას რო ეძახიან. განსხვავებული აზრი ყველაფერს წვალებლობა დაარქვეს. აღარ მახსოვს ახლა ზუსტად სად იყო, ვერ ვეცებ. მეკეთე ამობდნენ, რომ ესე იგი ჩაოლებად გზელით მაუნა ატარონ, მაგრამ გზელით მისტარება ხო წეღანას ვთქვით, რომ ეს არის გამორიცხული, არ შეიძლება გზელით მისტარება. მოკლედ მეგობრებო, ჯობია თქვენ მოძებნოთ. მე უბრალოდ აღარ ვეძებ ხამ გვერდს სად იყო და როგორ იყო. სარჩევში ნახავობა ერთი. ბიბლიოთეკა ადამიანთან წინა გზები. სექტანტები საწინააღმდეგო კატეხიზმო, მეათე გვერდზე ყოფილი, აი ნახოთ. ხო, აი ნახეთ. სად იყო კაცო ეს? აღარ მომიძებნია ეს.
ადამიანებს გზეით მარულნა კონდეთ. არამედ სულ სხვა რამეს მეტყველებს რომ ანუ გზეით მაკი იყო დამოკიდებული იყო ადამიანების სისუფთავეზე უთ რაღაცას ლაპარაკობენ. ზოგს მოსწონდაო, ზოგს არ მოსწონდაო და ზოგი როგორ იყო, ზოგი როგორ იყო. ნუ არ არის ვეგა რა ვისაც უნდა დაიგიზე და ვისაც უნდა დაიკრეჩდაო. მაგრამ ფაქტისახეზე არის რომ აკრძალული იყო ხო? რაც არ უნდა გაამართლონეგა წინააღმდეგობაში მოდიან. თავნეთ აზრებთან. Nu n-a xoi xo, sati xo. Cred că mi-e veru n-a chemat greu da. S-a dat să aici cura. Ar fi dat o scurtă în live, eu nu știu.